მოგესალმებით ხალხო, მანგლისის სიონიდან. და ჩემი დღევანდელი სტუმარია, მეუფე ანანია, მანგლისის და თეთრი წყაროს მიტროპოლიტი. დიდი მადლობა, რომ ჩემი სტუმარი ხართ, მეუფე. ძალიან მიხარია თქვენი გაცნობა და ძალიან მიხარია, რომ ამ შესანიშნავ წმინდა ადგილას ვარ. გლოცავთ, გაგურთხოთ უფალმა, დიდი მადლობა. ჩვენი ხალხი, ჩვენი ერი. მადლობელი ვარ, რომ მობრძანდით მანგლისში. შორიდან დავიწყებ თქვენთან საუბარს. თქვენ ხართ ქიროტონიით უპირატესი მღვდელმთავარი. დიახ. ადამიანი, რომელმაც საქართველოს ამცნო ეკლესიის ახალი საჭეტროპლის არჩევა. მინდა რომ ჩვენს მაყურებელს აუხსნათ, რას ნიშნავს ქიროტონიით უპირატესი მღვდელმთავარი. და ვიცი, რომ თქვენ ჩემ დაბადებამდე იყავით ეპისკოპოსი. თქვენ ერთადერთი ხართ ასეთი, როგორც ჩემთვის არის ცნობილი. და ამ კითხვასთან ერთად გავაერთიანებ იმას, თუ რა აინტერესებს ახალგაზრდა ადამიანს იმ დროს ჩემს დაბადებამდე ეკლესიაში, რომ ამ ადგილას ირჩევენ. ასეთი ზოგადი კითხვით დავიწყოთ ჩვენი საუბარი. კიდევ ერთხელ გლოცავთ, დიდი მადლობა. უნდა მოგახსენოთ, რომ ჩვენ ერს ყავს ახალი პატრიარქი, ახალი ძალა, ახალი სისხლი, ახალი სიცოცხლე საქართველოს წმინდა ეკლესიისა და ჩვენი ერის მომავლის. ამიტომაც ეს დიდი მოვლენა იყო, ნამდვილად ეს იყო ჩემთვის დიდი სიხარული, როცა ვამცნე, რომ ჩვენ ყავს საქართველოს ახალი პატრიარქი, უწმინდესი და უნეტარესი შიო მესამე. ქიროტონია ნიშნავს ხელდასხმას. უპირატესი ნიშნავს, რომ ყველა ეპისკოპოსი, ვინც არის ახლა ამჟამად წმინდა სინოდში, ესა 41 ეპისკოპოსი არის ნაკურთხით ჩემს შემდგომ. ანუ მე მქონდა ბედნიერება, როცა სრულებით ახალგაზრდა, უწმინდესმა პატრიარქმა მაკურთხა ეპისკოპოსად 91 წელში. და ყველა ეპისკოპოსი, როგორც მოგახსენეთ, არის ჩემს შემდგომ. ნაკურთხი, ანუ ქიროტონით, ანუ ხელდასხმით მე ვარ უხუცესი. და რადგანაც მაქვს შესაძლებლობა მოგახსენებთ, როცა მე ვიყავი სტუდენტი, ვესწრებოდი და ვისმენდი ქადაგებებს სიონში, მე ვსწავლობდი ტექნიკურ უნივერსიტეტში. და ამ დროს ვისმენდი ქადაგებებს ჩვენი უწმინდესი და უნეტარესი პატრიარქის ეფრემ მეორის ქადაგებებს, დავით მეხუთის ქადაგებებს ვისმენდი. და რა თქმა უნდა, როგორც ჩანს, შევამჩნია ჩვენმა პატრიარქმა, მაშინ მიტროპოლიტმა ილიამ. და მე როცა უკვე ის გახდა პატრიარქი, ქონდა საშუალება, რადგანაც იქ ტრიალებდი იმ წრეში, მის კაბინეტში მოვხვდი. მე ვიყავი ახალგაზრდა და ეს არის მოხატული შესანიშნავი დარბაზი, ძველი საპატრიარქო, თუ გახსოვთ, ეს იყო როგორც ჩემთვის პირადად როგორც სამოთხე და უწმინდესი პატრიარქი ბრძანებს, რომ რამდენი წლის ახარ, მეკითხება, მე ვუთხარი 30 წლისა ვარ და მეუბნება, რომ შენ ხარ ქრისტეს ასაკში. და მე ეკითხება, ესე როგორ არის სასწავლო და იმ დროს უკვე დამთავრებული ქონდა მე უმაღლესი და ვიყავი უკვე ინჟინერი და 5 წელი იმუშავე ინჟინერად და ვიყავი მაგისტრალის ინჟინერი და მე ეკითხება, მე ვუთხარი აქ და აქ მუშაობ და მეთხრა ასეთი სიტყვა, მოდი ჩვენთან. მე ვერ მივაქცე იმჟამად ყურადღება ამ სიტყვებს, ვერ გავიაზრე და მე გავაგრძელე ჩემი საქმე. მე კვლავ მოხდა ისე, რომ კვლავ შევხვდი პატრიარქს ისე იმ შესანიშნავ დარბაზში, რომელიც ძალზე მიყვარს და კიდე მითხრა მეორეჯერ, რომ მოდი ჩვენთან, მოდი ჩემთან, მოდი ჩვენთან, მოდი ეკლესიაში. და ამის მერე მე უკვე მივხვდი და საერთოდ ეს არ იყო შემთხვევითობა, ეს მე ბავშვობიდანვე მქონდა მიდრეკილება წმინდა ეკლესიისკენ, ძალზე მიყვარდა ყოველთვის, იმიტომ რომ ხედავდი, რომ ეკლესია ეს არის ძალა და სული ერისა
და სულის გადარჩენის საშუალება. ჩვენ როცა ვიზრდებოდით კომუნისტების და ათეიზმის დროს, მე როგორც ახალგაზრდა ვეძებდი, აი რაიმე საყრდენს, ზნეობრივ, მორალურ, რაიმე სულიერ საყრდენს და იმ დროს არ ვიცი ახლა იციან თუ არა, არ იყო, წიგნი არ იყო, აი თქვათ, როგორ მოგცევა სჯობს, აი როგორ უნდა მოვიქცე. იმიტომ რომ ისე დასაკში ვიყავ, თქვათ, სკოლაში გარდატეხის ასაკია და ადამიანი მე ყოველ შემთხვევაში ვეძებდი, რომ ჭირდებოდა რაღაც საყრდენი და ვერ პოულობდი, არ იყო, ვერაფერს ვერ პოულობდი. თქვათ, ასეთი რამეები იყო, მაგალითად, კომუნიზმის მშენებელი ადამიანის იყო ასეთი რაღაც მორალური კოდექსი და ასეთი რაღაცეები. მაგრამ მე გრძნობდი რომ და მაშინ უკვე ჩვენ ყველანი გრძნობდით უკვე ეს იყო თქვათ ხრუშჩოვის ეპოქის შემდგომ უკვე იგრძნობოდა რომ ეს იდეოლოგია არ არის სწორი და რაღაც არასწორი არის. აქა და ვეძებდი სულიერობას, სულსაც ვეცნობოდი რომ თურმე ადამიანს აქვს სული, აქვს ხორცი. ეს აღმოჩენა იყო ჩვენთვის ყველასთვის. ასე რომ მიყვარდა ეკლესია და როცა ვიყავ სტუდენტი მქონდა საშუალება რომ თქვა სიონის მრევლი ყოფილიყავი და ამ დროს შემოვჩინე როგორც ჩანს პატრიარქმა და მე თქვა რომ შედარებით სხვები როგორც ჩანს უფრო მოხუცები იყო მრევლი და ალბათ მე მოკურებდი ალბათ გაბრწყინებული თვალები და მისი თვალები როგორც ვარსკვლავები ესე ანათებდა. ნუ შემოვჩინე პატრიარქმა და ასე თქვა მაგურთხა 91 წელს ასე ვთქვათ ახალგაზრდა ადამიანი ვიყავი მაშინ. მეუფეო, თქვენ ისეთ პერიოდზე ყვებით, სადაც ღმერთი არის არა ქრისტე, არამედ ლენინი. ხო, კი, დიახ. თქვენი ეს ნაბიჯი იმ საზოგადოებაში, თუნდაც ის რომ უსმენდით წინა პატრიარქების წირვებს, თუნდაც ის რომ დადიოდით ეკლესიაში. რამდენად უცნაურად გამოიყურებოდა იმ საზოგადოებაში და თქვენი უახლოესი წრე, გარემოცვა, ოჯახი, მეგობრები, როგორ აღიქვამდნენ ამას? რა საზოგადოებაა ეს? თუნდაც დღევანდელი თვალით რო შეხედოთ. ესე გამახსენდა და იმიტომ მეღიმება, რომ ზუსტად ესე როგორ გაიგეს არ ვიცი. როგორც ვთქვათ, ჩემს ჯგუფში ერთი შვენიერი ჯგუფელი მყავდა, ახალგაზრდა შვენიერი გოგონა, თინათინი ერქვა, თინა უпростоრად თინა იმიტომ თინათინი კიდე სხვაც იყო და მითხრა რომ მე გავიგეო რომ შენ თურმე ყოფილხარო ეს სიონშიო ეფრემ მეორე რომ გარდაიცვალა და დადიხარ იმის პანაშვიდებზეო და ეს გავიგეო და იცოდეო ესო ძალიან საშიშეო და იცოდეო და მე მოყვა რომ ასე და ესე ეს ორგანო დაინტერესდება და ესე ხო რა თქმა უნდა ეს არ იყო საჯაროდ ვერ იტყოდი ამას რომ მე დავდივარ ეკლესიაში. მაგრამ იყვნენ სხვები, თქვათ, ახლა გვარს არ ვიტყვა, რა სოციო იყო მაგალითად ჩემი მეგობარი ჯგუფელი, რომელიც თქვათ, ისე არ იქნებოდა, რომ აღდგომას არ მისულიყავ და ღამე არ გაგვეთია სიონში. ეს იყო კომუნიზმის ეპოქა იყო, ასე ვთქვათ, ეს იყო უცნაურობა და გამონაკლისი, რა თქმა უნდა. რა იცვლება პატრიარქის მოსვლით ეკლესიაში? რა არის ის თავარი რაც ადამიანს, რომელიც მანამდეც დადიოდა ეკლესიაში, როგორც თქვენ დადიოდით და მერეც დადიოდა, პირველი მოხდებოდა თვალში, რომ აი ეს შეიცვალა ახალი პატრიარქის მოსვლით. ესე იგი, როგორც მოგახსენეთ, მე ვიცნობდი ძველ პატრიარქებს, ხედავდი უბრალოდ, ხედავდი და ერთხელ მითხრა ეფრემ მეორემ გაძლიერდი. მტკიცედ დეგ ეფრემ მეორემ მითხრა და მათქმედე მახსოვს, მტკიცედ დეგ. ისინი, ესე ვთქვათ, როგორც ძველი საზოგადოება იყვნენ მოხუცები, როგორც ძველი საზოგადოება ასეთი დაუძლურებული იყო ზალზე ეკლესია და როგორ დააღწევა და ეს ყველა მიცის და მე აღარ გამეორდები. მაგრამ ეს ახალი პატრიარქი რომ მოვიდა, ეს იყო ახალი ძალა, ახალი სიცოცხლე, ილია მეორეზე ვამბობ. ეს იყო ულამაზესი, ახოვანი ადამიანი და სილამაზე სხვა არის, მაგრამ რო ქადაგებდა აი ვთქვათ მე ვიყავი მე დავითნეთ, დავნიშნა მე დავითნეთ. მე დავითნობა არ არის ადვილი, ბავშვობიდან ვიწოდი 5 წურის კითხვა და იმიტომ უცებ შევძველი. ესე უნდა იდგე საათობით, მაგრამ ის რო იქადაგებდა უკვე დაღლილი ვიყავ ფეხზე დგომით, მაგრამ ის რო იქადაგებდა, ასე მეგონა რომ აი ფრთები გავამივიდა, არავითარი დაღლილობა და სუბუქთებოდი და აი როგორ ავივლიდი ლესველიძის ქუჩას სიხარულით, ესე პატრიარქი იყო ძალა, ენერგია და ესე იგი სიონის ქუჩა ძნელი წარმოსადგენია
ახალგაზრდების ნაკადით ივსებოდა, ულამაზესი ქალიშვილები მოდიოდნენ, ხალხი ეს ძალიან უცნაური იყო, ძალიან ეს მიიზიდა პატრიარქმა. პატრიარქი იზიდავდა ძალზე ხალხს, ილია მეორე. დიდი ხანია გასული მე მესმის და შეიძლება ზუსტად არ გახსოვდეთ, მაგრამ მინდა რომ თუ შეძლებთ რომ გაიხსენოთ, რას ეხება პატრიარქის თავდაპირველი ქადაგებები, რას გამოყოფს პატრიარქი თავიდან, როგორც გამოწვევას იმ საზოგადოების, რა საზოგადოებაც იმ დროს არსებობს, საბჭოთა საზოგადოება. რა არის ის პრიორიტეტები, რომელიც მას იმ წუთას მიაჩნია იმისთვის, რომ ახლა ეს უნდა მოვაგვაროთ. ესე იგი, მაშინ ხალხმა არ იცოდა, ახლა ცოტა უცნაურია, თქვათ ლოცვები, არ იცოდნენ თქვათ მამაოჩვენო, არ იცოდნენ წმინდა წერილი, არ იცოდა ხალხმა სახარება და მისი ქადაგება ეძღვნებოდა ყოველი ამას, რომ ხალხს ცოდნოდა სარწმუნოება, ცოდნოდა თავის სულის უკვდავების შესახებ ქონოდა ცოდნა. მაგრამ რადგანაც ახლა თქვენ ახსენებთ საზოგადოებას, ერთ მომენტს გავიხსენებ. ესე იგი, ერთხელ პატრიარქმა უკვე საბჭოთა კავშირის უკვე ეთყობა, რომ ძლიერი აღარ არის, ირყევა საზოგადოება ისე ზოლებურად არის, თქვათ, განწყობილი კომუნისტურად, თვითონ საზოგადოება და ბრძანა უწინდესო, რომ აი 26 მაისს უნდა ჩავატაროთ პარაკლისი სიონში. ახლა ეს თქვათ სტანდარტული სიტყვარი, მაგრამ იმ დროს თქვათ პარაკლისის ჩატარებას იყო მოვლენა, ანუ ამასაც თავისი ნებართვები და თავისი სჭირდებოდა. 26 მაისს ხო საქართველოს ეს დამოუკიდებლობის დღე იყო, მაშინ რომ გამოაცხადა, მაგრამ ეს არავინ არ იცოდა, აბსოლუტურად არავინ არ იცოდა, ყველას დავიწყებული ქონდა ის ძველი თავისუფალი საქართველო 1918 წელს როლის შეიქმნა იმ საქართველოს ამბავ. და ესე იგი ერთი რაღაც ჯგუფები მოვიდნენ და დაეცნენ და დიდი სიხარული იყო ესა. მე ესე იგი დავსწრეს კითხვა რელიგიათა საქმეთა საბჭოდან, რომ აი უკვე შენიშნა 26 მაისს თქვენ განგებ ჩაატარეთ პარაკლისი, ხალხი განგებ შეკრიბეთ, რომ თქვენ ესე იგი რაღაც მიზანი გქონდათ დასახული, ესე იგი ანტისაბჭოთა, ასე ვთქვათ. ამიტომაც ესე იგი მე პატრიარქმა გადაწყვიტა, რომ მგონი სამშაბათი იყო, აღარ მახსოვს ეს პირველი 26 მაისს ჩაატარა. მე არაო, მე ყოველ სამშაბათსო ამის მერე ვატარებო, გადაწყვიტე ჩავატარო ესე იგი პარაკლისებიო. ასე ვთქვათ, ეს რომ ეს პირველი დღე გადაეფარა როგორმე, ესე იგი რომ ემათ ძალზე ეჭი არ აეღოთ და ასეთი მსგავსი. მე მახსოვს, რომ პატრიარქის გარშემო იკრიბებოდა სწორედ არსად არ იყო, როგორც ჩანს, არავითარი თავშესაფარი შესაკრებელი პირველი ეროვნული მოძრაობის, იმიტომ რომ ესენი იყვნენ სულებით ახალგაზრდები, რომლებიც ახლაც არიან და შესანიშნავად ზოგიერთი ახლაც არის და ჩვენ კარგი მეგობრობა გვაქვს. ზოგი თქვათ მე სხვა გზით წავიდა, ზოგი სხვა გზით, მაგრამ მაშინ ხო ეს ერთეული ადამიანები იყვნენ, ერთეული ახალგაზრდა ადამიანები და მათი შესაკრებელი იყო, შეიძლება ითქვას, პატრიარქის ომოფორის ქვეშ, ანუ პატრიარქის ფრთეთა ქვეშ, ანუ ესა თქო დაფიქსირებული არ იყო, მაგრამ ფაქტი იყო ესა და ამას ყველა ხედავდა, რომ ყველა ეს ვინც ესე იგი გამოდიოდა მე და რაღაც სიტყვას ამბობდა და ხალხს ურცელდებოდა მათი თქვათ თუნდაც პატრიოტული სიტყვა, მათი ბუდე იყო სიონი. პატრიარქი ილია მეორე. რო წარმოვადგენოთ პატრიარქის ყოველდღიური გრაფიკი, ან ყოველკვირეული. როგორია ის, რას აკეთებს? ესე იგი მე რაც მაშინ თითქმის დამნიშნა თქვა ეპარქიის მმართველად, ჯერ ნიკორწმინდას ეპარქიის მმართველად, ეს ეპარქიას კი ამბობ, მაგრამ ეკლესიას კი არ იყო რეგისტრირებული. ანუ ეკლესია ოფიციალურად მოქმედი არ იყო, როცა მივედი თვითონ ნიკორწმინდა, ანუ ჯერ ნიკორწმინდაც უნდა აგვემოქმედებინა, იმის თქმა მინდა, რომ არ თუ ეპარქია, ეკლესიაც არ იყო რეგისტრირებული. მე მაშინ მალე გადამიყვანა რამდენიმე თვეში მესხეთ ჯავახეთის ეპარქიაში, მესხეთ ჯავახეთის ეპარქიაც მაშინ შექმნა პატრიარქმა. ისე იქაც არ იყო მესხეთ ჯავახეთში ისეთი მდგომარეობა იყო, რომ ქართული ეკლესია საერთოდ არ მოქმედებდა, საერთოდ ახალციხის რაიონში, ახალქალაქის რაიონში, ბოგდანოვკის რაიონში, ადიგენის რაიონში, ასპინძის რაიონში, ანუ ეს რაიონები იყო, ერთი მღვდელი არ იყო ქართველი. ამიტომ საკუთარ შეიძლება მოგეხსენებოდეთ, არ ვიცი, იქ ჩაასახლეს იმერლობა ომის დროს, იმერლები ჩაასახლეს მესხეთში, როცა მაჰმადიანი ესე იგი მესხები გადაასახლეს, იმათ ადგილებზე ჩაასახლეს, მე იმერეთიდან
მოსული ხალხი და მე რომ ჩავედი, მე რომ მივედი, ეს იმერლებიც კი ძლეებულები იყვნენ, რომ ბავშვები მოინათლოთ სომხურ მოქმედ ახალციხეში მოქმედებდა სომხური ეკლესია, გრიგორიანული კათოლიკური ეკლესიაც მოქმედებდა სხვილისში და კიდე სხვა და ანუ იმის თქმა უნდა ქართველები სომხებს ანათლებდნენ ბავშვებს ახლა რატო? იმიტომ რომ რადგან ბავშვს ხო მონათლა ჭირდება, ან რაღაც ჭირდება კიდე სხვა. ესე გონდა ჩასულიყო სადა? ბორჯომშიც კი მღვდელი არ იყო, უნდა ჩასულიყო ხაშურში. რომ იქ იყო მღვდელი ხაშურში და წარმოიდგინე ახალციხიდან ხაშურში ჩასვლა და თანაც იქ შლაგბაუმი იდგა აწყურში, ანუ ჯარისკაცები იდგნენ, რუსის ჯარისკაცები, რომლებიც ატარებდნენ ხალხს ან არ ატარებდნენ. და თქვათ ეკლესია ერთადერთი იყო ეს ჩემი რომელიც წმინდა მარინეს ეკლესია რაბათში და მე მაშინ დამნიშნა ასე სამეურნეო საფინანსო განყოფილების თავმჯდომარედ საპატრიარქოში და თქვათ ყოველდღე ხედავდი პატრიარქს თქვათ თქვენ კითხვაზე პასუხი მისი ყოველდღე როცა მე უკვე ვიყავ ეს იყო 80-იანი წლები 81-82 წლები ასე წლები ყოველდღიური ფიქრი, ყოველწამიერი ფიქრი იყო საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის მოპოვება. მისი ყოველი ნაბიჯი ეძღვნებოდა ამას. რა თქმა უნდა, სხვა უამრავი საქმე იყო, მაგრამ რასაც მე ვხედავდი, რაზეც ის ფიქრობდა და ეძღვნებოდა, ეს იყო ავტოკეფალიის მოპოვება. სანამ ავტოკეფალიის მოპოვებამდე მივალთ, ერთი კითხვა მაინტერესებს. როგორც ჩემი დაკვირვებით ვასკვნი პატრიარქი ფსონს დებს ახალგაზრდა ადამიანებზე. ის აწინაურებს ეპისკოპოსებად და მიტროპოლიტებად ახალგაზრდა ადამიანებს. რაღაც კრიტერიუმებით, რომელიც ჯერ შეიძლება ჩემთვის ნათელი არ იყოს. და მე მინდა რომ თქვენგან ეს კრიტერიუმების შესახებ გავიგო. თქვენი აზრით, რა არის ის კრიტერიუმები, რასაც ეძებს პატრიარქი ახალგაზრდა ადამიანებში და მიუხედავად მათი ახალგაზრდა ასაკისა აწინაურებს მაღალ საეკლესიო თანამდებობებზე. რას აქცევს ის ყურადღებას? რა მიზანი აქვს საბოლოო ჯამში, რასაც ანდობს ახალგაზრდებს? მე ვფიქრობ, რომ ის ხედავდა ძალზე მაღლიდან, აი ძალზე შორიდან ხედავდა და ის ეძებდა ისეთ ადამიანს, რომელიც იქნებოდა ერთგული ეკლესიისა და შეძლებდა ამ ურთულეს და უმძიმეს პირობებში, აი თავის სიცოცხლის ბოლომდე, რომ თეთრი წერით მესაუბრა წმინდა ტრაპეზთან, თავის სიბერის დროსაც. ყოფილიყო ერთგული ეკლესიისა და თქონდა მოქმედი რა უნარები მოეთხოვებათ მათ გარდა წმენისა? ხო ფაქტია რომ თქვენი უნარების გამო შეგარჩიეს და არა მარტო ღვთისმსიყვარულის გამო. ხო რა თქმა უნდა უნარებსაც ალბათ ხედავდა პატრიარქი ახალწინელი სათქმელია. ბევრს ახლა ჩვენ სინოდში რომ ხედავ ძალზე გონიერი ბრძენი ადამიანები არიან ასეთ ყველა პატრიარქის რჩეულია. ასე რომ ღირსეული ადამიანები დააკომპლექტა პატრიარქმა ჩვენი წმინდა სინოდი. თქვენ ახსენეთ რელიგიის საქმეთა რწმუნებულის ინსტიტუტი, საბჭო და თავისუფლებული ყავდა. აი თქვენი კარიერის, საეკლესიო კარიერის დასაწყისში, საბჭოთა პერიოდში ამ ინსტიტუტის, ანუ სახელმწიფოს წარმომადგენლის და ეკლესიის ურთიერთობა მაინტერესებს. რა ურთიერთობა უყალიბდებათ ერთმანეთში? ამ ფაქტობრივად ის არის ზედამხედველი ეკლესიის, ჩემი დაკვირვებით, მე რასაც ვხედავ და უწმინდესი არის ადამიანი, რომელსაც მაინც და მაინც არ ჭირდება ზედამხედველობა განსაკუთრებით მთავრობის მხრიდან. აი ეს ურთიერთობა რა შინაარსისაა თავიდან და როგორ ტრანსფორმირდება დროის განმავლობაში? აი თქვა პატრიარქი დახვდა საეკლესიო კალენდარი ერთადერთი ორგანო, რომელსაც ცემდა ეკლესია. ძალზე მშრალი მარტო საეკლესიო ქრონიკები არის შიგნით, ანუ ამ დღეს არის თქვა აღდგომა და დაჭირდა რომ მას უნდა რომ ეს გააღრმავოს, ანუ გამოსცეს ახალი წიგნი კი არა, ახალი ჟურნალი კი არა. უბრალოდ ის უფრო განავრცოს, რაიმე დაამატოს. ამას ჭირდებოდა დიდი თანხმობები, ბევრი მისვლა, ბევრი მოსვლა, ბევრი ურთიერთობა, რთული პროცედურა იყო. თქვათ ჟურნალის დაარსება, თქვათ გინდა ჟურნალის ურთულესი საკითხი და კიდე უამრავი. ზარზე ყოველი თქვათ რეზიდენცია არ ქონდა პატრიარქს, საპატრიარქო იყო როგორც პატარა შენობაში, სიონის ეზოში, რომელიც არის ძალზე სურვილი იყო პატრიარქის რომ ქონდა შესაბამისი, იმიტომ რომ მოდიოდნენ ელია მეორეს ქონდა უდიდესი ავტორიტეტი. ამის გამო მოდიოდნენ ძალიან ბევრი სტუმრები, მაშინ დიდი პატრიარქები, დიდი მოღვაწეები მოდიოდნენ და უბრალოდ საშუალებას არ იყო სტუმრების მიღებისა. ესეთ მდგომარეობა იყო ძალიან უხერხულობაში ვარდებოდა თვითონ ეკლესიას სტუმრების წინაშე. იმიტომ რომ ახლა საქართველოში მართალია უკვირთ
მაგრამ უცხოეთში რო ნახოთ და თქვენს რა თქმა უნდა კარგად მოგახსენებათ ესე იგი არათუ პატარა შენობები საოცარი სასახლეები დგას ეკლესიებს უდგათ და ეპისკოპოსებს და საოცარი საგანძური ინახება ეკლესიებში 1000 წლობით დაგროვილი და ჩვენთან ყველაფერი გაძარცვული იყო ათეისტების და რუსების ბატონობის დროს. ასე რომ ყოველი ფეხის ნაბიჯის გადადგმაზე ანუ ამ რეზიდენციის მოპოვებაზე რამდენს არ ეხვეწებოდა პატრიარქი ჯერ ერთი მთავრობა იყო მეორე მთავრობა იყო მესამე მთავრობა თქვა ერთი შენობა მისცა და ასე შემდგომ რომელიც არ გამოდგა საბოლოო ჯამში და საძირკველი ჰქონდა მორყეული რომელიც ესე მე იძულებული გახდა ეკლესია უარი ეთქვა და ასე შემდგომ და მე შეიძლება გახსოვთ და ეს არის ქრონიკებში აღწერილია როგორც ძნელი ანუ ყველაფერზე ნებართვა იყო საჭირო ყველაფერზე მაგრამ ჩვენ პატრიარქს ჰქონდა საოცარი ურთიერთობა წარმოუდგენელი თვითონ იმათ აყვარებდა თავს აი თქვათ რელიგიის საბჭოში რო იყვნენ ათეისტები და ყველაზე დიდი ათეისტები ისინი ხდებოდნენ ქრისტიანები მორწმუნეები და მე პატრიარქის თქვათ მორჩილები არ მორჩილი არა მაგრამ რაღაც ძალიან თქმელი ურთიერთობა ჰქონდათ საბოლოოდ რამეთი განსხვავდებოდა მაგალითად ცეკას პირველი მდივნების ცვლილება აი იყო შევარდნაძე, მერე მოვიდა პატიაშვილი, მერე გუმბარიძე, მერე საერთოდ დამოუკიდებელ მოვიპოვეთ. აი საბჭოთა პერიოდზე რო შევხედოთ, ურთიერთობა ცეკას მდივნების ცვლილება რას იწვევდა ეკლესიაში? რამე გავლენა ჰქონდა? აი მაგალითად წყნეთიდან მოდიოდა პირველი მდივანი მანქანებით. ყოველ დღე იქ დადიოდა, ყოველ ღამეს იქათებდა წყნეთში. და ამ დროს უთხრეს პატრიარქს, რომ აი თუ წყნეთის გზასთან ახლოს აი მოგცემთ მიწას და თქვენ თვითონ ააშენეთ. და ეს გაიგო, ნუ გადმოცემით ვამბობ. პირველმა მდივანმა, რომელმაც თქვა, როგორ ახლა მე ყოველ დღე ვუყურე აქ უგდლები რო იქნებიან აქ შეკრებილები სადღაც აი ამ გზაზე. ანუ ძალზე წინააღმდეგი იყო. თქვათ ის მდივანი ამბობდა, რომ არა, ესე იგი ჩვენ უნდა ჩავანაცვლოთ საეკლესიო დღესასწაულები, ჩვენი კომუნისტური დღესასწაულები და თქვათ მარიობა იყო, თქვათ, დაუშვათ საფარაში, სადაც ჩემი ეპარქია იყო. და ხალხი მიდის ანთებული სანთლებით და ნაკადი მიდიოდა. ხალხი ასაფარა მონგრეული, დანგრეული პირთა ბანაკი გახსნეს. და იმ დღეს მარიობა დღეს საფარობას ესე გადიოდა ეს პირველი რაიკოვის პირველი მდივანი თავის მაუts გადაწითელ ან მწვანე მაუts გადააფარებდნენ მაგიდას დაждდებოდნენ და ხალხი სანთლებით და ესე ლექციას კითხულობენ. ანუ რო საეკლესიო დღესასწაული კი არ არისო, არამედ ეს არის რომ აი მოვიდნენ რომ მოусვინონ რაიკოვის ანუ საეკლესიო დღესასწაულების ნიველირებას სურდათ იმ დროს. მაგრამ მე შეიცვალა თქვა სიტუაცია და იგი დივანი უკვე მე მოინათლა, იმიტომ რომ მიხვდა ის, რომ დამოუკიდებელ საქართველოში ეკლესიას თურმე აქვს ძალა, ავტორიტეტი, თურმე ხალხებს ხარდაჭერა აქვს და თუ არ ექნება თანადგომა ეკლესიისა, შეიძლება მას პირადად შეიძლება გაუჭირდეს კიდევაც, მაგრამ ის კი არ არის, ცუდი ადამიანი არ იყო ის, არამედ ის პირველი მდივანი იქცეოდა ისე, როგორც მას თხოვდა ის თავის საზოგადოება. როდიდან იცვლება ეს დამოკიდებულება თქვენი დაკვირვებით? როდესაც პირველი მდივნები რელიგიის საქმეთან არის, როდესაც ეკლესიას ზედამხედველი არ ყავს. ესე იგი მე ვფიქრობ, ესე 1985 წლიდან. ესე იგი ეს არის რაღაც ლიგაჩოვის პერიოდის მერე რაღაც ლიგაჩოვი უკვე აღარ არის. ეწოდებული პერესტროიკა. ხო, პერესტროიკის ცოტა ოდნავ წინ, პერესტროიკა სანამ გარბაჩოვი მოვიდოდა, იმის წინაც უკვე ჩვენ ვიგრძენით შერბილდა ეს დამოკიდებულება, ანუ ყველაფერი იყო აკრძალული, მე მახსოვს ზოგადად იყო ფინგანი ალბათ იცის ფინანსთა განყოფილება. ესე იგი არსად არ დადიოდა ფინგანი საერთოდ, მარტო ეკლესიაში მოდიოდა, აბა და გვდლებს ესე იგი რამდენი ვინ მონათხ ხარ მონათლე, რამდენი ესე ფული უნდა გადაიხადო, ესე იგი ფინანსურად აღჭობდა ეკლესიასაც, საცვლიერებებსაც. და ასეთი რამები უკვე აღარ იყო, უკვე ვიგრძენით, რომ შედარებით, მე თქვათ ვიგრძენით, რომ თქვათ აღმასკომები თუ მაგალითად ერთხელ დაემბარეს აღმასკომში, რომ და სადღაც მეოთხე სართულზე ამიყვანეს მეოთხე სართულზე, იქ გქონდათ კაბინეტი და გავიგეთ, დაემბარეს, მთელი კრება იყო, რომ შენ თურმე დადიხარ და ქადაგებ.
ხალხში და ვერ მოგცა ქადაგების უფლება ასეთი რაღაცა. ასე მსგავსი რა თქმა უნდა უკვე აღარაფერი აღარ იყო, უკვე ვიგრძენით. მე კიდევ უფრო შეიცვალა, მე იქით როცა შევდიოდი თქვა რაიკომისდივანი უკვე ფეხზე ედგებოდა, წარმოუდგენელი იყო ეს ამბავი, რომ რაიკომისდივანი ფეხზე ედგა, ეს წარმოუდგენელი იყო. ერთხელ მახსოვს აბასთუმანში არის შესანიშნავი ეკლესია. იმის ამოქმედება გვინდოდა აბასთუმანში. შეიძლება იცით. ხო და ადიგენის აღბასკომში მივედით და ერთი ვიცი მორწმუნეს უნდა ეთქვა. სამღვდელოს უფლება არ ქონდა ეთქვა, რომ ეკლესია ავამოქმედოთ. სამღვდელოს ვერ ეთქოდა, ვერ დაწერდა, არ შეიძლებოდა. მორწმუნეს მოქალაქეს უნდა ეთქვა. და ეს აქტიური მოქალაქე მოხუცი ქალი იყო და მივედით და ეს ეუბნება რომ ეს ქალი რომ ეს უნდა ავამოქმედოთ ასე და ასე და ასე შენი წინაპრები და ისე გალანძღა ეს ისე სასტიკად გალანძღა და ამ ქალსაც ვიცნობდი და ეს ძლიერი ქალი იყო და მოითმინა. მაშინ როცა წარმოუდგენელი იყო იმას მოითმინა, მაგრამ მოითმინა რომ ოღონდ ეს ეკლესია მოქმედებული იყო. ასეთი რამები უკვე აღარ იყო. ანუ შეიცვალა სიტუაცია, ძალზე შეიცვალა. პატრიარქის მოღვაწეობა მათ შორის ცნობილია იმითი, რომ როგორც კი ის მოდის საპატრიარქო ტახტზე, საქართველოში საეკლესიო ცხოვრება საერთოდ სხვა ტემპით ამოქმედდება. დიახ. იხსნება ახალი ეკლესია და მონასტრები, ტაძრები, ახალი ადამიანები ხდებიან სასულიერო პირები. აი ეს რა პროცედურასთან არის დაკავშირებული? რისი გაკეთება უწევს პატრიარქს იმისთვის, რომ ახალი ეკლესია გახსნას, ახალი სასულიერო პირი გამოარჩიოს, ესე რომ ვთქვათ. რა ვისი ნებართვა, ვისთან შეთანხმება, ან რა ღონისძიებებია ჩასატარებელი ამისთვის ამ პერიოდის საქართველოში? ესე იგი, თვითონ უშუალოდ პატრიარქს უფლება არ ქონდა, რომ ეთქვა, რომ ესე და ეს ეკლესია მინდა გახსნა. ოფიციალურად ამას ვერ ეთქოდა. არაოფიციალურად, როგორც მეგობარი, როგორც დაახლოებული, რომ ამბობთ, რომ შეიძლება ეთქვა. მაგრამ ოფიციალურად ამას ვერ ეთქოდა, რომ თქვათ მე მინდა თქვათ ახალციხის ეკლესიის და ამას ოფიციალურად ვერ ეთქოდა. ეს იყო კანონში გაწერილი, ესე კანონმდებლობა არსებობდა. კანონმდებლობაში თქვათ ასე საფარაში, აი მაგალითად საფარა ჩემი ეპარქიაში შედიოდა და გვინდოდა საფარის ამოქმედება, ხო, თქვი პერეთა ბანაკი და მონგრეული იყო ყველაფერი, განადგურებული. და გვინდოდა ამოქმედება მისი. ამისთვის ესე კომუნისტური ეპოქა არის. ღამე ის რომ ხალხს არ დაენახა, გავაგზავნე საფარაში ასეთი როგორც მოგითხარი მორწმუნე ადამიანები, რამდენიმე ვინც იცნობდა იმ. იქ არის ანდრეაწმინდა სოფელი. და ანდრეაწმინდა იქ, ანუ ასეთი კანონი იყო, რომ ამ თქვათ ეკლესიის ამოქმედება გვინდა, ამ ეკლესიის გარშემო ვინც ცხოვრობს 20 ადამიანმა უნდა დაწეროს თხოვნა. კოლექტიური თხოვნა, 20 ხელი უნდა მოაწეროს 20 ადამიანმა. და გავაგზავნეთ, რომ როგორმე 20 ანდრეაწმინდა სხვა სოფელი გარშემო არ არის გარშემო. მარტო ანდრეაწმინდა არის. რომ იმას მოეწერა 20 ადამიანს მოეწერა ხელი. ახლა ხელს არ აწენდნენ რის გამო, რომ აი ჩვენი თვალით დავინახეთ, რომ აი ეს აქ ცხოვრობდნენ მესხები, რომ გაასახლეს, მოვიდა მთავრობა გაასახლა. და ჩვენს ასე გაგვასახლებენ, ხელი როგორ მოეწერათ ხელი. ამიტომ ესე იგი რადგანაც თვითონ ხალხსაც სურდა, თქვენს რომ მოდი მოხუცება მოაწეროს ხელი მოხუცებმა. იმიტომ ახალგაზრდები თუ ამოწერენ სამსახურიდან დაითხოვენ მოხსნიან რაღაცა მოხდება. ამიტომ და ავიდა როცა ხელმოწერები უკვე მომზადდა და სად გავაგზავნეთ მე გეტყვით. ავიდა ეს გააგზავნეს პოლიციის უფროსი და სულაც ეს უთხრა რომ ახლა თქვენ ყველას შევავაყენებთ ახლა სატვირთვიოს და ყველას გადაგასახლეთ და ძალზე შეშინებული იყო ხალხი. კარგი, ახლა ეს ხელმოწერები უკვე გვაქვს. ასე ეს მოსულიყო აუცილებლად მოსკოვში. მოსკოვში უნდა მისულიყო. იქაც რელიგიის საქმეთა საბჭო იყო და ეს იყო მოსკოვის ნაწილი, ანუ ფილიალი იყო, რაც საქართველოში იყო. ეს იყო მოსკოვის ფილიალი. ანუ იმას უნდა მიეცა ნებართვა. მე ის გამოგზავნდა აქ ესე იგი თბილისის ესე რელიგიათა საქმეთა საბჭოს, რელიგიათა საქმეთა საბჭო გამოგზავნდა აღმასკოვს, ისევ აღმასკოვს და აღმასკოვს უნდა ეთქვა, რომ კარგი, კი ბატონო, რადგან სოციალ-კასო მოითხოვა კანონმდებლობის შესაბამისად, ამიტომ მე თანახმოვარ გახსნა ეკლესია. ასე იყო კომუნისტების დროს, მაგრამ როცა მორბილდა, აი მე ხუთი მორბილდა სისტემა. როცა მორბილდა სისტემა, უკვე ამუშავდა, მაგრამ ეს მოქმედებდა. ანუ პატრიარქი უშუალოდ ვერ იტყოდა, რომ აი მე მინდა გავხსნა ეკლესია. არა, მაინც ჩვენ უნდა მოგვიკრიბა 20 კაცი აუცილებლად.
ოღონდ ჩვენ არ უნდა გამოჩენილიყავით. არც მაშინ, როცა შერბილდა სისტემა, არც მაშინ არ უნდა გამოჩენილიყავით. ვინმე ესე იგი უნდა ყოფილიყო 20-ეულის თავმჯდომარე ერქვა, იმას უნდა მოეკრიბა 20 კაცი, ხელი უნდა მოეწერნებინა და მე უნდა ეულო ამ წერილს თბილისსა და მოსკოვშია. კი, ძალიან რთული იყო. და დაახლოებით რამდენ ხნიანი პროცედურა იყო ეს? ესე იგი სომსირი 6 თვე და დიდი 2-3 წელი. 2-3 წელი. და ამ ხლის მანძილზე ამათ უნდა ეთქვა დიახ მინდა. თან ამოწმებდნენ. ნამდვილად შენ მოაწერე, ხელი ნამდვილად გისურს ესა? უნდა ეთქვა დიახ მინდა. და ხალხი ამბობდა დიახ გვინდა. ყოფილა ესეთი შემთხვევები, როცა ხალხს უარი უთქვამს შიშის გამო საკუთარ ხელმოწერაზე, თუ ღვთის სიყვარული ძლევდა ხოლმე. პრაქტიკა როგორ იყო? ნუ შეიძლება იყო, მაგრამ მე არ მაქვს, იმიტომ რომ ჩვენ 20 კი არა, ბევრს ვაწერებდი, 20-ზე მეც, რომ თუ ანუ გადაზღეული იყო. ხო, თუ ესე გაცლებით მეტი უნდა მოეწერა ხელი 20-ზე მეც. თუ 20 მაინც დარჩებოდა საბოლოოდ. მეუფეო, პატრიარქის ბრძოლაზე მინდა კითხოთ ავტოკეფალიისთვის. მე ვიცი, რომ ეს მნიშვნელოვანი ეტაპია საქართველოს ეკლესიის ისტორიაში. ეს არ არის ერთდღიანი და ორდღიანი ბრძოლა, დიდხნიანი ბრძოლა, როცა სოფლიო აღიარება მოიპოვა ჩვენმა ეკლესიამ. როგორ იწყება ეს ბრძოლა და როგორ მიდის ბოლომდე? რას აკეთებს ამისთვის ჩვენი ეკლესია და პატრიარქი? ესე იგი, ასეთი ფაქტი იყო, რომ ჩვენი ეკლესია იყო ავტოკეფალური. მე-5 საუკუნიდან ნამდვილად ვიცით, რომ იყო ავტოკეფალური. და ყოველთვის იყო ავტოკეფალური ამ შემოსევების დროსაც, ვინც არ უნდა შემოსულიყო აქა, თემურლენგი იქნებოდა თუ მონღოლები, შულბა არ აქვს, ყოველთვის იყო ავტოკეფალური, ყოველთვის არსებობდა ჩვენი ეკლესია. გარდა იმისა, რუსები რო შემოვიდნენ, რუსებმა იკადრეს ისეთი რაიმე, რაც არ უკადრებია არც ერთ დამკრობელს და გავაქმეს ჩვენი ეკლესიის ავტოკეფალია, თანაც უკანონოდ. და ავტოკეფალიის გავაქმება ხდება ზოგჯერ კანონიერად. რაღაც კანონები აქვს ყველაფერს. უკანონოდ გააუქმეს იმპერატორის ბრძანებით. რადგან ჩვენი ეკლესიის ავტოკეფალია გაუქმდა, გახდა საქართველოს წმინდა ეკლესია, რუსული ეკლესიის ნაწილი, ანუ საქართველოს ეკლესია აღარ არსებობს. არის რუსული ეკლესია საქართველოში. მართავს ეგზარქოსი. მართავს საქართველოს ეგზარქოსი დაერქვა სახელი. ახლა ესე იგი მდგომარეობა არის ის, რომ ამასობაში დაინგრა რუსეთის იმპერია, საქართველოს ეკლესიამ გამოსყიდა თავის დამოუკიდებლობა, ანუ აღიდგინა ავტოკეფალია ჩვენმა ეკლესიამ. მაგრამ ეს უნდა ცნოს სხვა ეკლესიამ თუ არ ცნო, ესე იგი რა თქმა უნდა ჩვენი ხალხი გახარებული იყო, მაგრამ როგორც სახელმწიფოს საჭიროება რომ ცნოს მეზობელმა სახელმწიფოებმა თელმა მსოფლიომ, ასევე საჭიროება ეკლესიასაც რომ ის მისი დამოუკიდებლობა აღიაროს სხვა ეკლესიამ. და ომის დროს, მეორე მსოფლიო ომის დროს რუსეთმა იქამდე არ ცნობდა ჩვენ ეკლესიას. ესე იგი 1917 წლიდან 1953 წლამდე ჩვენ ეკლესიას უწოდებდა სქიზმატურ ეკლესიას, არაკანონიერ ეკლესიას. 53 წელს შეიცვალა ძალზე ვითარება და აღიარა ჩვენი ეკლესიის ავტოკეფალია რუსეთის ეკლესია, აღიარა ჩვენი საპატრიარქო ღირსება, რომ ჩვენ გვყავს პატრიარქი, ეს კიდე სხვა რამე არის. და აღიარა კიდე მესამე რაიმე, რომ ჩვენ ვართ მე-6 ადგილი მსოფლიო მართლმადიდებლურ დიპტიხში. ეს სამი დიდი ღირსება აღიარა ჩვენი ეკლესია რუსეთის ეკლესიამ. ამასობაში რუსეთის კავშირიც დაიშალა და საქართველო მიდიოდა დამოუკიდებლობის გზისაკენ. და ამ დროს ჩვენმა პატრიარქმა ილია მეორემ ბრძანა, რომ არ გვაღიარებს ჩვენ კონსტანტინოპოლის საპატრიარქო, როგორც ავტოკეფალური ეკლესიას ამჟამად, არ გვაღიარებს ალექსანდრიის ეკლესია, არ გვაღიარებს ანტიოქიის ეკლესია, არ გვაღიარებს იერუსალიმის ეკლესია, არ გვაღიარებს ელოდის ეკლესია, ანუ სოფლიოს ეკლესიების ერთი დიდი გავლენიანი ნაწილი არ გვაღიარებს და საჭირო იყო აუცილებლად ეს დიდი დანაკლისი იყო, ანუ აღდგენა იმ ძველი, ესე იგი, ავტოკეფალიისა სრულყოფილად, სრულებით, მთლიანობაში. და ამისთვის ძალზე იხსოვდა და ძალზე იბრძოდა ჩვენი პატრიარქი, რომ ჩვენ ეკლესიას მოეპოვებინა ავტოკეფალია და ეცნო ეს კონსტანტინოპოლსაც, ეღიარებინა ძველი ავტოკეფალია. თავრობის დამოკიდებულება რა არის ამ მოძრაობაზე პატრიარქის? მე ვფიქრობ, რომ თავრობა არის, მაგრამ რელიგიათა საქმეთა საბჭომ ხარს უჭერდა ოღონდ ფარულად, ხარს უჭერდა პატრიარქს ამ საქმეში. ფარულად. ყოველ შემთხვევაში მეწინააღმდეგობა არ მახსოვს. და
და როგორ მოხდა პირობითად იმ ხალხს როგორ იმ ჩაკეტილ საზღვრებში როგორ გააგებინა ეს სურვილი პატრიარქმა რომელიც საბჭოთა ჩაკეტილ საზღვრებში იქიდან მოდიოდა წერილები ხო სხვა შორის მე იქამდე კიდევ ვიყავ საგარეო განყოფილებაში მუშაობდი და ეს წერილები მე უნდა წამეკითხა ანუ უნდა თარგმნები ვყავდა იქა და მე პატრიარქს მეცნო და ერთხელ ვთხარი მახსოვს პატრიარქს რომ აი მოდის წერილები მაგრამ არც არ წერია სიტყვა პატრიარქი წერია უნიტარისი კათოლიკოსი თქვენ უნიტარისი კათოლიკოსო ასე და აქედან ეს წერილობითი ურთიერთობა იყო აქედან სულ წერდა ჩვენი პატრიარქის წერილებს მე სინოდი დადგენილება გახდა საჭირო შემდგომ და ჩვენ მივიღეთ დადგენილება გაუგზავნეთ სოფლიო პატრიარქს რომ გთხოვთ რომ აღიაროთ ჩვენ ეკლესიის ავტოკეფალია რომ ეს წერილობითი ურთიერთობა ყოველთვის იყო და სტუმრიანობაც იყო სტუმრები ჩამოდიოდნენ რომელიც სამსაკითხზე მუშაობდნენ თვითონ მათაც სურდათ ეს ანუ კონსტანტინოპოლსაც სურდა ესა არ იყო წინააღმდეგი არ იყო მაგრამ აქედან ეთხოვდა ჩვენგან საბუთებს შესაბამის საბუთებს ეთხოვდა ისტორიას თემებს საწერილ თემას რომ აი თქვენ ეკლესია ავტოკეფალური არის თქვენ ამბობთ მაგრამ აი მოგვეცეთ ესა ნაშრომი ამის შესახებ ეს ნაშრომები არსებობდა თუ ესეც ამ პერიოდში შეიქმნა ან მოძიებული იქნა ესე იგი ჩვენი ეკლესიის ისტორიის შესახებ არა ავტოკეფალია ანუ ზოგადად ისტორიის შესახებ იყო ერთ-ორი ნაშრომი ოღონდ ზალზე ესე იგი მცირე ზალზე თქვათ პლატონი ოსოლიანს ჰქონდა კიდე სხვებსაც ჰქონდათ არის ერთი ნიკოლაძის იმას ჰქონდა და ასე შემდგომ ზალზე პატარა შემორი ავტოკეფალიაზე კონკრეტულად ავტოკეფალიაზე არ არსებობდა ნაშრომები ახლა რაც შეეხება მაშინდელ ისტორიკოსებს უნდა მოგახსენოთ რომ ეს საეკლესიო თემა იყო მაგათაც დიდი გამოცანა იმიტომ რომ ვერ ერკეოდნენ იმიტომ რომ ისინი იყო შესანიშნავი ისტორიკოსები მაგრამ საეკლესიო ტერმინოლოგიაშიც ვერ ერკეოდნენ თქვათ რა არის წირვა ლოცვა ის რას ეთხოვენ რას ნიშნავს ავტოკეფალია თქვათ საპატრიარქო ღირსება დიპტიხი რა არის ეს ბევრი რაღაცა იყო რომელშიც თვითონაც ამბობდნენ პატრიარქს ჰქონდა ურთიერთობა თქვათ მახსოვს რომ მოდიოდა ბაბელინა ლომინაძე იყო შესანიშნავი ისტორიკოსი ის ბედავდა და მოდიოდა ისე მოდიოდნენ კიდე სხვების რამდენიმე მახსოვს კი მაგრამ საბოლოო ჯამში ესე იგი კონსტანტინოპოლი არ იყო კმაყოფილი ჩვენგან გაგზავნილი აი ამ ისტორიები რაც იწერებოდა აქედან და მე რომ ჩავაკვირდა პატრიარქი და ესე იგი აღმოჩნდა რა ესე იგი კონსტანტინოპოლში შემოშევებული ყოფილა ახალი თეორია რომელზეც დგას თვითონ ეს კონსტანტინოპოლი რომ ყველა ეკლესია ვინც იღებს ავტოკეფალიას უთუოდ იღებს კონსტანტინოპოლიდან არა თქვათ რუსეთიდან არა თქვათ ანტიოქიიდან არამედ უშუალოდ კონსტანტინოპოლიდან და ჩვენ აქედან წერდით და იწერებოდა წერილები რომ ესე იგი ჩვენ მივიღეთ ავტოკეფალია ანტიოქიიდან რომელიც მაინდამაინც ესე კონსტანტინოპოლში არ შეამოვნებდათ ამიტომაც ეს როცა ეს უცებ არ გახდა ცნობილი რამდენიმე დრო დაჭირდა მე დავიმბარა პირადად პატრიარქმა ესე იგი და მეთქვა რომ ამ თემაზე უნდა იმუშაო საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის თემაზე უნდა დაწერო ნაშრომი აუცილებლად და ამისთვის მან თვითონ გადმომცა ესე იგი მაქსიმე სარდელი მიტროპოლიტი აი სარდია არის ერთ-ერთი სამიტროპოლიტო საბერძნეთში ბერძენი ესე იგი მას მართავს ბერძენი მიტროპოლიტი მაქსიმე რომელიც ყოფილა ასევე კანონისტი, ანუ კანონების მცოდნე, მსოფლიო კანონების მცოდნე, ესა მეცნიერება, ცალკე მეცნიერება, ძალზედ ცნობილი მეცნიერი და ისტორიკოსი, რომელსაც რადგან კონსტანტინოპოლს თვითონ აინტერესებდა ეს საკითხი და იყო ესე იგი საჭირო საკითხი, დაავალეს მას, რადგან ეს აქედან არ უწოდა, დაავალეს მას და მან დაწერა საქართველოს ეკლესია და მისი ავტოკეფალია. და ეს მას გამოქვეყნებული ჰქონდა, ესე იგი ბერძნულად რა თქმა უნდა ჟურნალ თეოლოგიაში რომელიც ათენში გამოდიოდა ეს უთარგმნეს ჩვენ პატრიარქს მისმა მეგობრებმა რომელიც ყავს ვისთანაც ერთად დაამთავრა მან მოსკოვში სასულიერო მოვლის სასწავლებელი უთარგმნეს და გამოუგზავნეს ერთი ეგზემპლარის სახით მანქანაზე ხელით დაბეჭდილი თუ გახსოვთ ხელის მანქანაზე და ის მეითხრა რომ აი გაძლევ ამ ნაშრომს ასე არტაშევი არის ძალზედ ცნობილი
ასე კანონისტი, ძალზე ცნობილი არის ისა წიგნების ავტორი რუსულად, მაგრამ საქართველოს ეს ყველაფერი არ ქონდა ჩვენ არ საბჭოთა კავშირში. მას პარიზში გამოუცია 63 წელს, მას კი არა, ალბათ მე მის შემდგომ გამოსცეს. სოფლის ეკლესიო კრებები ეს წიგნი მომცა, ასე მე თვითონ მოვითხო გეორგი კების ტომები, გეორგი ყავყჩიშვილის გამოცემული გეორგი კების ტომები და იმის გარშე შეუძლებელია რომ დაწერო რაიმე და ჩვენ ისინი რა თქმა უნდა მე მქონდა ჩვენი ქართული წყაროები და მე ეს თემა დავწერე. მაგრამ ჩემი თემა განსხვავდებოდა რითი, იმიტომ რომ მე ვამბობდი, რადგან ისინი ამბობდნენ რომ ანტიოქია არ გვინდა, მაშინ ესე იგი კონსტანტინოპოლიდან როგორ უნდა გვეთქვა, როცა ესე კონსტანტინოპოლი დაარსებული იქნა 330 წელს, ანუ აკურთხა ესე იგი რომის იმპერატორმა კონსტანტინოპოლი ბიზანტიონი 330 წელს აკურთხეს ქალაქად და საქართველოს ეკლესია უკვე არსებობდა. ანუ იქიდან ჯერ კიდევ დაარსებული არ იყო კონსტანტინოპოლი, როცა საქართველოს ეკლესია უკვე არსებობდა. იქიდან ესე იგი ვერ მივიღებდით ჩვენ ავტოკეფალიას, ხო, კონსტანტინოპოლიდან. და რაღაც უნდა გვეძებნა სხვა გზა და ეს აღმოჩნდა გიორგი მთაწმინდელთან. გიორგი მთაწმინდელს აქვს შესანიშნავი თეორია, რომელიც სამწუხაროდ საქართველოში მანდამაც არ უყვართ. ყოველ შემთხვევაში ყურადღებას არ აქცევენ. კითხულობენ, ყველას მოწონს, მაგრამ მისი ასე ვთქვათ იურიდიული მხარე უცნობია, ასე არ არის. ეს რასაუბრს გიორგი მთაწმინდელი, გიორგი მთაწმინდელსაც ჰქონდა პაექრობა ანტიოქიის პატრიარქთან თავის დროზე მე-11 საუკუნეში და მან ასეთი რამე თქვა, რომ რადგანაც ამჟამინდელი წესით რომელიც ეკლესიაც დაარსა მოციქულებმა არის ავტოკეფალური, ამჟამად არის წესი ამბობს, მაშინ მე-11 საუკუნეში, ახლა არ არის წესი, მაშინ იმ დროს მოციქულების მიერ დაარსებული ეკლესია არის ავტოკეფალური თავისთავად, ავტომატურად არის ავტოკეფალური. ამიტომაც რადგან საქართველოში იქადაგეს მოციქულებმა და ერთი მოციქული საქართველოში ჩვენ ქვეყანაში აფხაზეთშია დაკრძალული სიმონ კანელიო და ანდრია მიქადაგა ჩვენ ქვეყანაშიო, ესე იგი საქართველოს ეკლესია არის ავტოკეფალური მოციქულის მიერ დაარსებულიო. და თუ გნება თუ წყარო, აიო, გადმოვიღებო და ბიბლიოთეკა აჩვენა, აი ანდრიას მიმოსვლა, წიგნი გადმოაღებინა, რომ აი თქვენ თვითონ წაიკითხეთ, რომ აი იბერიაში მოგზაურე ანდრია მოციქულმა ესე იგი დაარსა იბერიის ეკლესია. ანუ ეს თეორია არსებობს, რა, ესე გიორგი მთაწმინდელის თეორია და მე ამ თეორიის მიხედვით ვქონდა ეს ჩემი ნაშრომი, მაგრამ ეს მაინდამაინც როგორც ჩანს რას ერჩიან ამ თეორიას? მოციქულების თვითონ მოციქულების არსებობას არ წამდა, თქვათ, ამ საუკუნის აზრში ჩვენს მეცნიერებს. მე 20 ახლა მე ვამბობ მე 20 საუკუნის დასაწყისში. 1905-1906 წლებში იწერებოდა ნაშრომები მოსკოვში, პეტერბურგში იყო დავა მაშინაც. ეს მოციქულები ასე ამბობდნენ, რომ მოციქულები საქართველოში არ ყოფილან, ეს არის ლეგენდა, თვითონ ჩვენი ქართველი მეცნიერები ამბობდნენ. რადგან ისინი არიან ძალზე ავტორიტეტულები, ამიტომ ჩვენი ისტორიკოსებისთვის ეს იყო სრულებით მიუღებელი, რომ მოციქულები, ესე იგი მოციქულებზე ლაპარაკი და ქადაგება, ესე იგი არ იყო მიღებული, არც იწყებოდა. პირიქით ერთხელ ამას ვამბობ ხოლმე ხშირად, საეკლესიო ჟურნალი გამოდიოდა მაშინ და ერთ-ერთი ეს იყო რედაქტორი და ისე გიწყებდა მე-4 საუკუნიდან ჩვენ ეკლესიის ისტორიას და მე ვუთხარი, აი მოციქულებიდან უნდა დავიწყოთ და ისე ეწყინა, რომ აი როგორი გაუნათლებელია ჩვენი სამღვდელოება, რომ არ იცოდა, რომ მოციქულები საქართველოში არ ყოფილან, ეს არისო, ესე იგი ლეგენდაა, აი მაშინ ასე იყო. ასე თქვა, ეს მოციქულებზე მე ბევრი ვიმუშავე და ის ნაშრომი, რომელიც მივაწოდე მე პატრიარქს, მე დავუდგე საფუძვლად ჩემი წიგნს საქართველოს სამოციქულო ეკლესიის ისტორია და იქ ბევრი მიწერე მოციქულებზე. მოციქულებზე ლაპარაკი არ შეიძლებოდა ჩვენში. ასე რომ კონსტანტინოპოლთან წავიდა ისეთი, რომ ჩვენ უძველესი ავტოკეფალია, რომელიც უკვე აღწერილი აქვს ბალსამონს, მე-11 საუკუნის, ესე იგი ძალიან სრული პატრიარქი და კანონების მცოდნე იყო, ეს უკვე დიდი წყარო არის და აი ამ საფუძველზე ესე იგი კონსტანტინოპოლი ასე ვთქვათ დაკავყოფილდა. მეორე სადავო საკითხი იყო მირონის საკითხი. ისე კონსტანტინოპოლი ესე იგი ითხოვს, რომ ჩემგან უნდა იყოს ავტოკეფალია. რადგან კონსტანტინოპოლი არ იყო ავტოკეფალია და ეს გადაუჭრელი საკითხი იყო, როგორღაც კონსტანტინოპოლი გადაწყვეტა, კარგი, მე დავთმობ ამ საკითხს, მაგრამ არ ვიტყვი მაინდამაინც ანტიოქიას, არამედ ვიტყვი, რომ ესა უძველესი ეკლესია, უძველესი ეკლესიიდან უძველესი ეკლესია არის.
მაგრამ მირონის საკითხზეც საგანგებოდ აქ ჩამოსულები იყვნენ მათი კონსტანტინოპოლის წარმომადგენლები. ახლა თქვენ თუ ნახავთ კონსტანტინოპოლმა მიანიჭა კიდე ავტოკეფალია სხვა ეკლესიებს, ვთქვათ პოლონეთის ეკლესიას. პოლონეთის ეკლესია ვალდებულია მირონი წაიღოს კონსტანტინოპოლიდან. ანუ კონსტანტინოპოლიდან უნდა იყიდოს მირონი და წაიღოს, თვითონ ვერ აკურთხებს, უფლება არ აქვს. ასე ვთქვათ კიდე სხვა ეკლესიებია. ასე უსურდათ რომ ყოფილიყო საქართველოშიც. ხო და ესე იგი მახსოვს ეს კაცი რომ ჩამოვიდა პატრიარქთან იყო შეკრება, პატრიარქი მოეწვა ნოდარ ლომოური, ჩვენი ცნობილი მეცნიერია და ჩვენც ვიყავით ცნობის წევრები, ვიყავი მე და მეუფე თადეოზი. და ხო გითხარით პატარა ოთახები იყო, ძალზე პატარა ოთახი იყო. ხო და ვიჯექეთ ერთხარეს ფაქტობრივად მეუფე თადეოზი და ნოდარ ლომოური, ასე ვთქვათ, ერთ ჭიდრო ჯგუფად. და იქით ის ბერძენის სტუმრები და თავში პატრიარქი იჯდა. და ესე იგი დაიწყეს მათ საუბარი, რომ აი მირონი კონსტანტინოპოლიდან უნდა წავიღო და ეს ისე ლაპარაკობენ, რომ თან ვერ გაიგო, თან გაიგო, თან ვერ გაიგო ესეთნაირად. ხო და თავადაზმე ჩემი მეგობარი იყო და რა მირონს როგორ იმიტომ ჩვენთან ყოველთვის იკურთხება მირონი ჩვენთან სვეტიცხოველში მუდამ მე-4 საუკუნიდან მე-5 საუკუნიდან და იქიდან გადავიდოდა ასე მირონი იყო ყოველთვის ჩვენთან იკურთხებოდა და ამიტომ თავდეოს გაუკვირდა და მე დღეს ახლა შინაური ჩუათ ვთხარ ხალხი ისინი ხო ბერძნები იყვნენ ვთხარ ჩვენი დამონება უნდათ ეს ორი სიტყვა ვთხარ ეს გაიგონა ნოდარ ლომოურმა და ეს ძალიან ფიცხი კაცი იყო მეტი აღარ უნდოდა წამოდგა ფეხზე და ერთი ამბავი ატეხა დიდი ამბავი ატეხა რომ რა თქია ესე იგი მოგა გამოჩნდა რომ ჩამალული ქონდათ ეს ბევრი სიტყვები ბევრი სიტყვები და მათ შორის რომ მირონი უნდა წაიღოთ კონსტანტინოპოლიდან უნდა რომ ძალზე ასე თქვა რა იყო პატრიარქის პოზიცია პატრიარქი ამ დროს ყოველთვის ჩუმად იყო წნარად იყო იღიმებოდა ხოლმე ესე პატრიარქი ბევრს არ ლაპარაკობდა. მაგრამ საბოლოო ჯამში ისე მოხდა, რომ მირონი სვეტიცხოველში იხარშება. ხო, კი, რა თქმა უნდა, იქ წერია რომ მოგცეს დოკუმენტი, რომ მირონიო, კარგიო იყოს, რომ როგორც ძველი წესია, ის დარჩეს ძველი წესიო. სიგესენ გულისხმობ რომ თავანცეს, ჩვენ გულისხმობ ჩვენცეს. ეს ორაზროვანი ჩანაწერია, მაგრამ ნუ ჩვენ სასარგებლო არის მას. მეუფეო, ჩვენ ვიცით საბჭოთა კავშირის პერიოდში ცეკას მდივნების ურთიერთობა რუსეთის ხელისუფლებასთან. ან როგორი იყო შევარდნაძე, როგორც ცეკას პირველი მდივანი აქაური, როგორ ურთიერთობს პირობითად ბრეჟნევთან ან ვიღაცასთან. მაგრამ ჩვენ არ ვიცით, ან ცოტა ვიცით პირობითად ასეთი ტიპის ურთიერთობაზე ეკლესიათა მეთაურებს შორის. როგორია საქართველოს ეკლესიის საჭედყრობლის და რუსეთის ეკლესიის საჭედყრობლების ურთიერთობა? საბჭოთა პერიოდში და პრინციპში მას მერეც საინტერესოა, მაგრამ განსაკუთრებით მაგ პერიოდში. იმიტომ რომ ეს ხო მაინც ერთი ქვეყანაა, სახელმწიფოებრივად ჩვენ დაქვემდებარებული ვივართ რუსეთს, მაგრამ ეკლესიურად მივიღეთ ან ვიბძვით ავტოკეფალიისთვის. აი ეს საკითხი პატრიარქების ურთიერთობაზე როგორ აისახება? ესე იგი როგორც მოგახსენეთ, ჩვენი პატრიარქი იყო ისეთი პიროვნება, რომ თვითონ იმათაც შეაყვარა ათეისტებს თავი. მართლა ვამბობთ, წარმოუდგენელი ყველა საყვარებდა თავს. და მithmetes ახ რუსეთის ეკლესიის მეთაურთან მას ჰქონდა შესანიშნავი ძალიან ტკბილი ურთიერთობა ყოველთვის. კარგი ურთიერთობა, ყოველთვის კარგი ურთიერთობა ჰქონდა. მე გამიგია რომ ადრიდან იცნობდნენ ერთმანეთსო, სასწავლებლიდანო თუ შეიძლება არ იყო ასე, შეიძლება ვიცი, არასწორად ვიცი. კი, ხშირად ყვებოდა პატრიარქი, თქვა წინა პატრიარქი პატრიარქ სერგიზე ყვებოდა, მე სხვა პატრიარქებზე ყვებოდა. რა თქმა უნდა, იქაც იყო, რა თქმა უნდა, ღირსეული ადამიანები, იქაც სარზე უჭირდა ეკლესიას და იქაც იყო რბევები, მაგრამ რაც საქართველოში ისეთი არ იყო, როგორც ამბროს ხელაია წერს, რომ რუსეთში დარსარსად არ ყოფილა ეკლესიის ისეთი დევნა, როგორც საქართველოში. საქართველოში ყველაზე ძლიერი დევნა. აი მაგალითად ერთ მაგალითს ვიყო, ახლა არ ვიცი ეს არ გათვარა. ესე ორჯონიკიზმ და ბოლშევიკებმა მოსწეს ეკლესიები და განსაკუთრებით გურიაში. და ეს ორჯონიკიზმი დაევალა ჩრდილო კავკასიაში რაღაც მოღვაწეობა. აი მაშინ. როცა შემოვიდნენ ბოლშევიკები, მე ჩრდილო კავკასიაში რაღაცა ეთყობა, ან ჯანყება მოხდა, ან რაღაცა ჩავიდა ორჯონიკიზმი. და ჩაატარეს პარტიული კრება. და შუა პარტიული კრებაზე გამოაცხადეს, ახლა იწყება ლოცვა. ანუ თათრული ლოცვა. გავიდნენ იქვე ეს კრების მონაწილეები ბოლშევიკები
დაიჩოქეს და დაიწყეს თათრული ლოცვა, აი რო იჩოქებენ, ნამაზი ქვია, რაც ქვია არ ეცარახსოვს. დაიწყეს ლოცვა. მე ადგნენ, მოვიდნენ ისე და გააგრძელეს პარტიული კრება. და მან უთხრა ერთი ქართველი ესწრებოდა. თელი გურია მომხოცეთო, დავხოცეთო, თელეგლისები დავანგრიეთო და ეს რა დავინახეო, პარტიულ კრებაზე ლოცვები გაქვთ, ხო? ხო და ორჯოგიძე მოთხრაო, რომ ესო აქვა საჭიროა ასეოთ და ერთ. ასე რომ ჩვენთან ყველაფერი მოსმეს და განადგურეს და ისეთი ნგრევა არ ყოფილა უცხოეთში, ეკლესია უცხოეთში კი არა, საბჭოთა კავშირის სხვა ნაწილებში, როგორც საქართველოს სასტიკად განადგურეს ყველაფერი. თქვენ დაკვირვებით მეუფე, რუსულ ეკლესიას იმ პერიოდში ხონდა თუ არა ამბიცია, რომ ჩვენი ზედამხედველი ყოფილიყო, როგორც მათ პარტიულ მუშაკებს ხონდათ? თუ ეს მაინც უფრო თანასწორობაზე დამყარებული ურთიერთობა იყო ორ ქრისტიან ეკლესიას შორის? რუსეთის ეკლესია ყოველთვის გვაჩვენებდა, რომ არის ჩვენი მოძმე ეკლესია, სურს ჩვენთან ურთიერთობა, მაგრამ ახსოვს რომ მოდიოდათ ხათ ასეთი წერილები, ჩვენ გავიგეთ, რომ თქვენთან არის სოლოსანი ეპისკოპოსები. ამიტომაც გთხოვთ, რომ თუ შეიძლება თავი შეიკავეთ და არ იყოს თქვენთან სოლოსანი ეპისკოპოსი. ასეთი წერილები არსებობდა. მაინც ხონდათ ამბიცია, რომ ესწავლებინათ. ეს მარტო იმათი ამბიცია არ არის, საერთოდ ზოგადი საეკლესიო კანონი არის, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ცდილობდნენ, რომ ეჩვენებინათ რაღაცა. არა, ყოველთვის იყო კარგი ურთიერთობა. პირიქით ჩვენ ესე იგი ისინი რო აღიარებენ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თქვა დღეს ხო აფხაზეთი არის ოკუპირებული და ცხენლის არის ოკუპირებული, საშტი ოკუპირებულია. და რუსეთის სახელმწიფო მთავრობა ითხოვს, რომ სხვა სახელმწიფოებას თქვენ აღიარონ, რომ აფხაზეთი არის დამოუკიდებელი სახელმწიფო. სხვებს თხოვს, ხო? და ამ დროს რუსეთის ეკლესია ამბობს, რომ არა, ეს არის საქართველოს ეკლესიის იურისდიქცია, საქართველოს ეკლესიის ნაწილია. რუსეთის ეკლესია ამბობს ამას. ისე რა ახლა კარგზე კარგი უნდა ითქვას და ცუდზე ცუდი, არ შეიძლება ყველაფერზე ის. ამას დიდი ძალა ჭირდება, ეს არა უბრალო საქმე. რუსეთის ეკლესია ფაქტობრივად არის ეწინააღმდეგება თავის, ნუ ახლა ამის თქვაც არ მინდა. ესე ძნელი არის. ანუ ყოველ შემთხვევაში ჩვენ უნდა კარგი უნდა დავაფასოთ, რომ თუ უარს იტყვის ამაზე, აი მაშინ უკვე შეიძლება რა თქმა უნდა რამეს თქვა, მაგრამ ახლა დღესდღეობით რუსეთის ეკლესია აღიარებს ჩვენ ეკლესიის იურისდიქციას თელ აი საქართველოს მიწა-წყალზე, ჩვენ საქართველოზე. ეს დიდი რამეა, ძალიან მნიშვნელოვანი რამეა. რა იცვლება საქართველოს დამოუკიდებლობის შემდეგ ქართულ ეკლესიაში? და პატრიარქის საქმიანობა რითი იცვლება უკვე დამოუკიდებელ საქართველოში? ესე იგი ხალხს მიეცა საშუალება, რომ გამოეხატა სიყვარული ეკლესიის მიმართ. ხალხმა გამოხატა თავის სიყვარული, რითი პატრიარქი არ ჩადიოდა, თქვათ, ოზურგეთის რაიონში და არ აშენებდა ეკლესიას. ეკლესიას აშენებს ხალხი. ხალხი ასეა თუ ისეა, ისეთნაირად, ასეთნაირად, იმიდან თუ ამიდან ხალხი აშენებს ეკლესიას. პატრიარქი ამბობს, რომ აი თუნდაც მე ჩამოვალ კურთხევაზე, თუ იქნება ასეთი საჭიროება, ვაკურთხებ მე, თუ არა და აკურთხებს ადგილობრივი ეპისკოპოსი. ეპისკოპოსი ევალება, რომ ახალ ეკლესიაში დანიშნოს მღვდელი. აი ასეთი მდგომარეობა არის, რომ ასე ვთქვათ, ხალხს მიეცა საშუალება, რომ გამოეხატა თავისი სარწმუნოება და ხალხმა აშენა ათასობით ეკლესია, ჩვენ ვიცით, ამიტომაც არის ათასობით სამღვდელო სასულიერო პირი და მადლობა უფალს, რომ სულ შეიცვალა ვითარება. ძალიან მადლობელი ვართ, რომ საჭიროა რა თქმა უნდა ხალხს ეკლესიის ავტოკეფალია ჩვენი ყოველთვის უძღვის საქართველოს სახელმწიფოს გაძლიერებას. თქვათ, მე-11 საუკუნეში ჯერ ეკლესიურად გაერთიანდა, გამთლიანდა საქართველო და მერე საქართველო გამთლიანდა პოლიტიკურად ერთიანი სახელმწიფო წარმოიქმნა. მერე 1917 წელს ჯერ ეკლესია მოიპოვა ავტოკეფალია, 1918 წელს საქართველო გახდა დამოუკიდებელი. ესე 1917 წელს როცა ეკლესია მოიპოვა დამოუკიდებლობა და გამოაცხადა დამოუკიდებლობა, კათოლიკოსი არ იყო ჯერ პატრიარქი ლეონიდე, ჯერ კიდე არ იყო ნაკურთხი კათოლიკოს პატრიარქად, მაგრამ იყო ესე იგი თბილელი და ამბობდა, რომ აი ახლა ჩვენ გვაქვს უკვე დამოუკიდებელი ეკლესია და გვერდით უნდა მოვყიდოთ დამოუკიდებელი საქართველო. პატრიარქი ამბობდა, ჯერ არ იყო საქართველოს სახელმწიფოს ხსენებაც არ იყო. ვინც იყო მმართველი პარტიები, აქ სოციალ-დემოკრატები და მენშევიკები და კიდევ ბოლშევიკები, ყველანი იყო წინააღმდეგი, განსაკუთრებით მენშევიკები. იყო წინააღმდეგი საქართველოს დამოუკიდებლობისა, სასტიკი წინააღმდეგი იყვნენ. მთელი მათი პრესა, აი თქვათ, ძალიან ცნობილი ანალიტიკოსი არის, რომელიც წერს,
რომ მთელი 20 წელი იქამდე ესე იგი მათი ესე იგი ბოლშევიკური პრესა იყო იმის წინააღმდეგ რომ საქართველოს სახელმწიფო არსებულიყო, ანუ საქართველოს სახელმწიფო არ უნდა ყოფილიყო, რომ ეჯინა რასია ერქვა, ეს არ უნდა დაშლილიყო, ანუ ერთიანი რუსეთის იმპერია უნდა ყოფილიყო. მენშევიკებს უნდა. მithumetes ბოლშევიკები იყვნენ ტერორისტები, საშინელი ტერორისტები იყვნენ. ხო და ამ დროს აცხადებს მღვდელმთავარი რომ დამოუკიდებელ საქართველოს ესე იგი ეკლესიას გვერდით ამოვყენოთ დამოუკიდებელი სახელმწიფო. ეკლესია ძალიან ბევრს ცდილობდა რომ საქართველოს ამ წინ გაუსწრო ეკლესიის ავტოკეფალიამ სახელმწიფოს დამოუკიდებელ სახელმწიფოს. მე ახლა ჩვენ დროს 90-იან წლებში ჯერ ჩვენო პატრიარქო მოიპოვა ავტოკეფალია, ჩვენო პატრიარქო ილია მეორე თქვათ კონსტანტინოპოლიდან და მე ერთ წელიწადში გახდა ესე იგი საქართველოს ფაქტური დამოუკიდებელი საქართველოს სახელმწიფო გამოცხადა. ესე იგი 17 წელში ესე იგი ავტოკეფალია მოიპოვა, 18 წელში სახელმწიფო შეიქმნა, ესე 90 წელში ავტოკეფალი მოიპოვოთ, 91 წელში სახელმწიფო შეიქმნა. ასე რომ ეკლესიის ავტოკეფალია წინ უსწრებს, ასე რომ როგორც არის რა თქმა უნდა ფსალმუნებში ვითარცა ორბისა განახდეს სიჭაბუკე შენი. აი როგორც ორბი თუნდა როცა დაბერდება, მე რაღაც მოქმედებებს აკეთებს და მე ისე ახალგაზრდავდება. ხო არის ასეთ ნისკარტი იზრდება და ახალი ნისკარტი გამოდის და ახალი ფრთები გამოდის, ასე ახალგაზრდავდება და ასევე იქ ნათქვამია რომ როგორც ან ლოცვა არის, როგორც ორბი ახალგაზრდავდება, შენ ბერი ხარ, მაგრამ როგორც ორბი ახალგაზრდა ისე ასევე ჩვენ ეკლესიას დაბერდება, ისე გაახალგაზრდება. ასე უნდა იყოს ჩვენი ერი, ჩვენი სახელმწიფოს. აი ახლა მაგალითად ჩვენ ზალზე წუხართ რომ არ ვრავლდება ერი რომ სიკვდილიანობა მეტია ვიდრე დაბადება, შობადობა, ეს არის დემოგრაფიული კატასტროფა, საშინელება არის და ვლოცულობთ. ჩვენი რა დაგვრჩენია ლოცვის გარდა, ვლოცულობთ რომ ისე განახლდეს ვითარცა ორბის და ქართველი ერის სიჭაბუკე. თუ დაიბადოს ახალი ქართველი ერი. 90-იან წლების დასაწყისში მთელმა საქართველომ და მათ შორის ეკლესიამ მძიმე წლები გადაიტანა. მათ შორის ძმათა სისხლის ყრა ყველაფერს რო თავი დავანებოთ. ამ დროს რას აკეთებს ეკლესია? იმიტომ რომ ეკლესია ერთადერთი ინსტიტუტია, რომელმაც ამ პერიოდში ფაქტობრივად ნდობა შეინარჩუნა. ახალი ადამიანები მოახედა ეკლესიისკენ და ალბათ რითაც შეეძლო ხელს უშლიდა იმას, რომ ქართველს ქართველი მოეკლა. თქვენი როგორც მიტროპოლიტის და როგორც სასულიერო პირის და პატრიარქის ძირითადი სამუშაო ამ პერიოდში რა არის? ძირითადი საზრუნავი რა არის? ყოველდღიური. ახლა თქვენ რომ ბრძანეთ გამახსენდა ზუსტად. პატრიარქმა ამ დროს გამოსცა ასეთი ბრძანება თუ კურთხევა, რომ ქართველმა არ მოკლას ქართველი. ასეთი იყო ზუსტად. აი ზუსტად ეს სიტყვები ეწერა ზუსტად. აი ესე აიტაცეს და თქვენს რომ როგორ ეს არის ესე იგი აქ სხვა ეთნიკური ჯგუფები ხო ცხოვრობენ, რომ ეს ჩვენ საწინააღმდეგო მართული და როგორ ქართველი, რატომ მანდამაც ქართველი და ეს საშინელი რეაქცია მოყვა. არც მაინც პრესას არ მოეწონა, არც პრესას არ მოეწონა. დიდი კრიტიკა იყო, საშინელი კრიტიკა იყო. ეს იყო რა ზალადობა იყო რა ფაქტიურად საშინელი. ამაზე რომ ქართველმა ქართველი არ მოკლა. ხო, ქართველი არ მოკლა, მე არაფერი ქართველი არ მოკლას ქართველი ბრძანებაშიზე. და საშინელი ის მოყვა რეაქცია. ზარზერთული დრო იყო, მაგრამ ეკლესია ცდილობდა რომ ყოფილიყო რომ წონასწორობა ყოფილიყო, სტაბილურობის ცენტრი იყო ჩვენი პატრიარქი. აი მე პირადად ახლა არ ვიცი, თქვენს რა თქმა უნდა, შენდად გახსოვთ ეს ყველაფერი. ესე იგი, მახსოვს რომ თუ არა პატრიარქი უარეს რაღაც საშინელი მოხდებოდა. რამდენჯერ ერთ-ერთ და ორჯერ კი არა, რა ბევრჯერ, რამდენჯერმე, რომ ესე იგი სტაბილურობის ცენტრი და სტაბილურობის წერტილს პავლობდა ჩვენი პატრიარქი. ზალზე დიდი და ბრძენი ადამიანი იყო და ცდილობდა და მან შეძლო ისა. რომ ასე იყო, თუ ისე იყო, მან შეძლო რომ საქართველოს მიიღო თავის კონსტიტუცია, ასე იყო, თუ ისე იყო, საქართველოს სახელმწიფო შედგა, თავის პარლამენტი შედგა, ასე პატრიარქის დამსახურებაც იყო, ასე იყო, თუ ისე იყო, პარლამენტმა დაიწყო მუშაობა, მაშინ ვამბობ წლებში 80-იან წლებში 90-იან წლები და მეტი იქით. ასე რომ
პატრიარქი ბევრ საქმეს აკეთებდა და ეკლესიაც ცდილობდა. პატრიარქის როგორც შემრიგებლის როლზე მინდა გკითხოთ. მე მახსოვს პატარა რო ვიყავი, მათ შორის აი პოლიტიკური კონფლიქტები რო იყო, შიმშილობები რო იყო, რაღაცნაირად აი ამ კონფლიქტის დასრულების გზა იყო პატრიარქის თხოვნა. მე ვფიქრობ, რომ მე როცა ასაკში შევიდა პატრიარქი და თან პოლიტიკოსები შეიძლება თლათ არ უჯერებდნენ ისე როგორც ადრე. ეს უფრო და უფრო ნაკლები დრო ეთმობოდა ამას, მაგრამ მახსოვს, რომ ერთი პერიოდი პატრიარქთან მისვლა და ხელის ჩამორთმევა იყო რაღაცა შერიგების ერთ-ერთი ფორმა და კონფლიქტის აღმოფხვის ფორმა. მე ძალიან მომწონდა ყოველთვის და მიმაჩნია, რომ ძალიან საპატიო როლია ზოგადად მოჩხუბარი მხარეების შეარიგო და კონფლიქტი დაასრულო. აი მე ამ ტიპის რეპუტაციაზე მინდა გკითხოთ, საიდან მოდიოდა პატრიარქის ასეთი ტიპის რეპუტაცია, რომ მას შეეძლო დაპირისპირებული მხარეების შერიგება. როგორ ახერხებდა ამას? ესე პატრიარქი იყო საოცრად მოყვარული ღვთისა. როგორ დაგწერო არ ვიცი, მაგრამ მისი ყოველი ფიქრი და ყოველი ნაბიჯი ეს იყო უფალთან ურთიერთობა და ამიტომაც ჰქონდა მას დიდი უფლისწყალობა, ანუ იმის თქმა უნდა, მას ჰქონდა დიდი შინაგანი ძალა. დიდი ძალა, დიდი სიყვარული და დიდი მიმტევებლობა. ერთი მხარეს მართალი იყო, მეორე მხარეს მართალი იყო. ანუ ყოველ შემთხვევაში ასე ეგონათ მათ, რომ ისინი მართლები არიან. და პატრიარქი პაულობდა, რომ ისინი როგორ ერთად ესე მიეყვანა და შეერიგებინა, მაგრამ ისიც უნდა ითქვა, რომ მაშინ იმ პირველ თაობას ესე მგონია, რომ მეტი სარწმუნება ჰქონდათ, და მეტი ჰქონდათ ესე იგი ავტორიტეტის მიმართ მორიდება, ვიდრე თქვათ აი ახლა სრულებით რაღაც სხვაგვარი ის არის ჩემი აზრით, რა ვიცი, რა დავარქვა არ ვიცი. ესე იგი ძალიან გაგოლგრილებული არის შედარებით ელიტარულ ჯგუფებზე ვამბობ ავტორიტეტების მიმართ. ანუ ავტორიტეტი აღარ აინტერესებს საზოგადოებაში, რომ იყოს ავტორიტეტი, თითქოს არ არის ამის სურვილი. და ილია ჭავჭავაძე ამბობს, ავტორიტეტი აუცილებელია იყოს საზოგადოებაში, აუცილებლად უნდა იყოს ავტორიტეტები. ბრძოლა ავტორიტეტებთან ეს არის არასწორი. არასწორი. ანუ გინდა პრესა რო ლანძღავს ავტორიტეტებს, გინდა რა თქვა ისა, ეს არ არის სწორი. ავტორიტეტი უნდა ყავდეს ადამიანს, ეს აუცილებელია. და პატრიარქი იყო უდიდესი ავტორიტეტი, მაგრამ იმის თქმა უნდა, რომ მათთვისაც ეს იყო ავტორიტეტი, პატრიარქი. ამიტომ ის ჰქონდა ძალა. თვითონ ისინი აღიარებდნენ მის ავტორიტეტს. ორი მხარე აღიარებდა მის ავტორიტეტს. რა აბრაზებდა პატრიარქს და აი თქვენი აზრით რა იყო ისეთი ცოდვა, არ ვიცი რა ზუსტი სიტყვა, რასაც ის არ პატიობდა? გაბრაზებული პატრიარქის შესახებ გეკითხებით. პატრიარქს არ უყვარდა ღალატი. და ასევე არ უყვარდა ეს, რომ მიიღებდა დადგენილებზე გადაწყვეტილებას და ვინმე, თქვა, გინდა ეს პიროვნება მას მოწმობს და სურს, რომ ხედავს, რომ ის ასე ეხლა ეს ამ საქმეში გამოდგება. იმან არ იცის იმ პიროვნებამ, რომ ამ პატრიარქს უკვე სურს, რომ აი ამ ადგილზე დანიშნოს და მე იმ ადგილზე. და ამ დროს მივიდოდა ვინმე და ეთქვა, რომ ეს პიროვნება არ ვარგა. არ მოწონდა მისი გადაწყვეტილებას, რომ ვინმე არ მოწონდა მისი გადაწყვეტილება, თქვა, საბოლოო გადაწყვეტილება. ძალიან არ მოწონდა. ამ გადაწყვეტილებას როგორ ღებულობდა? თქვენი დაკვირვებით, აი, ვისგან იღებდა რჩევებს პირობითად? ახლა აქედან რომ ვაკვირდები მე, შეიძლება ზოგჯერ მეგონა რომ არ იყო სწორი პატრიარქი დაუშვათ. მაგრამ ახლა ხვდები რომ ის ყველაფერში სწორი იყო. ანუ ახლა ასე ვფიქრობ. ის ხედავდა, აი შორიდან ხედავდა სიღრმეს, საქმისას და ადამიანებისას. ხედავდა იმ საქმის მომავალს, იმ საქმის ბოლოს. ის საქმე რომელიც ახლა წარმატებულია, მივიდოდა თუ არა ბოლოში. ხედავდა მას პატრიარქი და ეს პიროვნები იმ საქმეში ვარგებდა თუ არა. ბოლომდე. ასე ხედავდა. თქვენ პატრიარქს იცნობდით ფაქტობრივად 5-10 წლეულის განმავლობაში, უფრო შეიძლება უფრო მეტიც. თვითონ პატრიარქი როგორ იცვლებოდა 10 წლეულების მიხედვით? როგორ იყო ის, როცა საბჭოთა კავშირი იყო, როგორი იყო, როდესაც 90-იანი წლები, პერიოდით სხვადასხვა არის, ადამიანებიც ვიცვლებით. 2010-იანი წლები სხვანაირია, 2010-იანი სხვანაირია. აი რომ წარმოვადგენინოთ პატრიარქის ცვლილება თვითონ, ადამიანის ცვლილება, რომელსაც დიდი ხანი აკვირდებოდით თან ყურადღებით. დაახლოდა. ყოველ მდგომარეობაში პატრიარქი იყო საყვარელი, უსაყვარლესი. ახლა მინდა რომ მისი თქვა ახალგაზრდობის დროს იყო ძალიან მიზანმიმართული, ჩამოწერილი ქონდა გეგმა. და თქვა მახსოვს, თქვა
თქვა სვეცხოველი უნდა გაკეთე, სვეცხოველს ვამბობ, ახლა მოგწონს, რომ ნახოთ მოგეწონება, შეგინდაც მოგეწონებათ, მაგრამ საშინო მდგომარეობაში იყო. და იმის შინაგანი მოვლა, რემონტი, შეძენა, ხატები, გაწყობა, ბევრი უამრავი. იმას ყველაფერს ჭირდებოდა დრო და წლები, მაგრამ ეს იყო ძალზე მონდომებული, ძალზე ბეჯითი. და თქვათ მოგცემდა დავალებას და დაგიბარებდა მე და შეკითხო ეს დავალება გაკეთე თუ არა. ანუ ბევრი დავალებაა და მათ შორის ის კიდე ერთი დავალება, თქვათ მე-10 დავალება. თქვათ ის ყველა გავაკეთე, მაგრამ ეს გამომჩა და მომწონს. მაშინ უნდა იყო კალამი ფურცელი და კალამი და ფურცელი და ეს ანუ მიზანმართული იყო თავიდან. ძალზე მიზანმართული დაგეგმილი. მაგრამ ბოლო წლებში უკვე ეგლესია აღიმართა, ფეხზე დადგა. უკვე იყო ძალზე რბილი, შეიძლება ვთქვას მოშვებული, შინაგანში ჩაფიქრებული, მოსიყვარულე, უფრო რბილი იყო, უფრო სხვაგვარი იყო, რა თქმა უნდა. მაგრამ ყოველთვის სიყვარული იყო, ყოველთვის უსაყვარლესი იყო, ყოველ მდგომარეობაში იყო უსაყვარლესი. მე ვიცი, რომ ქართული საეკლესიო პროცედურები და წესები მნიშვნელოვანწილად გაიმართა ჩვენი პატრიარქის მოღვაწეობის დროს. იგივე წირვა-ლოცვა, ქართული საგალობლების შემოსვლა და ბევრი სხვადასხვა საკითხი, რომელზედაც ჩემი სტუმრებიც მელაპარაკებოდნენ და მეც რასაც ჩემი მახსოვრობა წოდება, საქართველოს ეკლესიაში ყოველთვის გამართული და მოწესრიგებული იყო ზოგადად აი ეს წესჩვეულებები და საეკლესიო რიტუალები. რატომ ანიჭებდა მას ასეთ მნიშვნელობას პირობითად და რა შემოიტანა ახალი თქვენი დაკვირვებით ქართულ ეკლესიაში ამ გაგებით, რაც არ იყო მანამდე და მე არის? შემოიტანა წესრიგი და წესიერება ეკლესიაში. ახლა რაც გულისხმობ, ცოტა უხერხული კი არის, მაგრამ მაინც ვიტყვი. რადგანაც იყო საშინელი დევნა და ათეიზმი და ძალზე მძიმე მდგომარეობა, აი მაგალითს ვიტყვი, ერთ მაგალითს ვიტყვი. სასულიერო პირი, თქვათ, როცა წირვას დააყენებდა, თავის შესამოსელს აქვეტოვებდა ტაძარში. არის დაუკეცავი, ვიტყვი დადებული. გაურეცხავი, ანუ სუფთა არ იყო. და ასე შემდგომ. ახლა თუ იგივეს ნახავდი, თქვათ, უცხოეთში ან რუსულ ეკლესიაში, იქ იყო ყველაფერი ბზინავდა, ბრწყინავდა. მე მარტო ეს, რომ აი ხალხი ნორმალურად შემოსვლას მეეჩვია. ახლა ცოტა უხერხული კი არის. მე თქვათ, წირვა-ლოცვა ხო არის ძალზე მრავალი სამღვდელო სასულიერო პირი, თქვათ, დიაკონი, ესა მორჩილი მონაწილეობს. ჯერთ ესენი არ იყვნენ და ვინც იყვნენ, დავუშვათ არის მოგროვდა. ისინი მათაც არიციან, სად დადგენ, როგორ დადგენ, რა ადგილზე დადგენ, როგორ უნდა განაწილდნენ. ახლა ჩვენ ხო ხედავთ, როგორ არის წესიერება და წესრიგი არის და ხედავთ. ეს არაფერი მსგავსი არ იყო. ეს იმანთაც კი არიციან, თქვა 10 წლის საკურთხეველი არის, 20 წლის საკურთხეველი არის. ეს მომბერეთ 50 წლის წინ რაც იყო, 1.5 საუკუნის წინ და უფრო მეტი ხნის. წესიერება, წესრიგი მე ერთხელ როცა ეს იყო პატრიარქის იუბილეები, მქონდა მე საშუალება, რომ მე სიტყვები წარვამეთქვა და ერთხელ თქვი, რომ ეთიკა და ესთეტიკაც კი გვასწავლა მეთქი. ეთიკა და ესთეტიკაც, ან ყველაფერი პატრიარქმა გვასწავლა ყველაფერი. და აღარ ვთქვა საეკლესიო, თქვა არქიტექტურაზე, საეკლესიო მხატვრობაზე, საეკლესიო მუსიკაზე, ყველაფერი ფაქტობრივად სათავე დაუდო. ანუ ახალი მოციქულია. შეიძლება ითქვას, რომ ახალი მოციქულია. მილია მეორე ჩემთვის პირადად ხედავ როგორც ახალ მოციქულია, როგორც იყო ჩვენთვის ანდრია მოციქული, წმინდანი და რაღაც მსგავსი, ჩვენ თაობებისთვის ასე იყო ყოველ შემთხვევაში. თუ ეკლესია იყო განადგურებული კომუნისტების დროს, ეკლესიას ვერავინ ვერ განადგურებს. ხანდახან ვამბობ ხოლმე კომუნისტებს გვაშინებდნენ, თუ გახსოვთ, გამოდიოდნენ, ამბობდნენ, რომ აი ბოლო მოხუცის ახლა მალე გარდაიცვლება სასულიერო პირი და უკვე აღარ იქნებიან მორწმუნეები. ესე იგი გვაშინებდნენ, რითი ატომური ბომბები ქონდათ, რაკეტები ქონდათ, თვითმფრინავები ქონდათ.
იმათი რატომ ბომბები სად არის ეკლესიამ გაიმარჯვა ეკლესია ფეხზე დგას და იმათი ასე ვთქვათ იმპერია ატომური ბომბებიანი იმპერია აღარ არსებობს ასე რომ ეკლესია გამარჯვებულია და ყოველთვის გაიმარჯვებს იმიტომ რომ ეკლესია არის ქრისტეს სხეული არის ქრისტე არის მისი მეთაური ქრისტე ყოველთვის გაიმარჯვებს ის კითხვა მე უფრო მინდა დაგისვათ როგორც მღვდელმთავარს რომელიც ჩართულია ეკლესიის მართვაში და გამგეობაში ჩვენ დიდი პატრიარქი დავკარგეთ როგორც თქვენ ბრძანეთ მოციქულთა სწორი როგორ წარმოგიდგენიათ როგორც მიტროპოლიტს როგორი უნდა იყოს ეკლესიის მომავალი ასეთი ამხელა ადამიანის ამხელა ფიგურის წასვლის შემდეგ მან ეს ავტორიტეტი ამ წლების განმავლობაშიც მოიპოვა ის ფაქტობრივად 50 წელი ქვეყნის კათოლიკოს პატრიარქი იყო ის ტვირთი რომელიც მან ამ პერიოდის განმავლობაში ზიდა და თანდათან იმატებდა ეს ტვირთი ის პირდაპირ ახალი პატრიარქისთვის შეიძლება ესეთი საზიდი არ იყოს და იმასაც დრო დაჭირდეს ზუსტად ისე როგორც ჩვენს პატრიარქს დაჭირდა დრო ამ ტვირთის ატარებლად თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ ახალი პატრიარქის პირობებში რა შეიცვლება ან რა უნდა შეიცვალოს იმიტომ რომ ყველა კათოლიკოს პატრიარქი განსხვავებულია თავისებურად ჩემი დაკვირვებით თუნდაც მე-20 საუკუნეში ყველას თავისი სიტყვა აქვს სათქმელი როგორც საჭეთყრობელს თქვენ როგორც მეტროპოლიტი რას ფიქრობთ რა უნდა შეიცვალოს ჩვენს ეკლესიაში როგორ უნდა გაგრძელდეს მომავალი ესე იგი ჩემი ოცნება არის და მე ასე მსურდა და ამიტომაც ესე იგი მეხარია რომ ჩვენი პატრიარქი არის შიო მესამე რომ ის გაგრძელებს ჩვენი პატრიარქის ილემორის გზას ესაა ჩემი ოცნება ჩემი სურვილი და მე ამისთვის ლოცულობ ეს გზა უნდა გაგრძელდეს აუცილებელია ერთთან ურთიერთობა უკვე მან იცის იმიტომ რომ იყო მოსაყდრე და ხედავდა თავის თვალით და ხედავდა მაგრამ მე მინდა უთხრა რომ პატრიარქს ავტოკეფალეზე არანაკლებად მიაჩნდა ჩვენი იურისდიქციის საკითხი მან თქვა რომ ავტოკეფალიაზე უკვე აღარ საჭირო აღარ ლაპარაკი ეს უკვე დამთავრებული თემაა ახლა ვილაპარაკოთ მოდი ვიმუშაოთ იურისდიქციაზე ახლა რა შეიძლება საქმე ჩვენი ეკლესიის იურისდიქცია აღიარა კონსტანტინოპოლმა და რუსეთმა აღარა საქართველოს SSR-ი რო იყო იმის საზღვრებში წერია პედაგოგი იმ დოგმაში უწერია აფხაზეთი და სამაჩაბლო ანუ ჩვენს იურისდიქცია შემოდის და მათ რო აღიარეს სიბრძნე ჩვენი პატრიარქის ეს არის რომ მან მოასწრო ესა მე დაიწყო სამოქალაქო ომები საქართველოს დამოუკიდებელი გახდა და მე დაიწყო დიდი უბედურებები და მე რუსეთმა მოხდინა ოკუპაცია აფხაზეთის და სამხრეთ ოსეთის ანუ სამაჩაბლოს ოკუპაცია მოახდინა იქ აღმოჩნდნენ რა სეპარატისტული რა თქმა უნდა ხელოვნურად იმიტომ რომ ხალხი იქაური ქრისტიანები ჩვენთან ჩამოდიან ჩვენთან ინათლებიან ჩვენი მრევლია ჩვენ საღვთო იქით არ უშვებენ მაგრამ ის ხალხი თვითონ მოდის ჩვენთან ჩვენია ეს ჩვენი ხალხია მაგრამ იქ გამოჩნდნენ ზემოდან საიდანღაც დაფინანსებული თუ როგორც არის სასულიერო პირები სეპარატისტი სასულიერო პირები რომლებიც კონსტანტინოპოლში, მოსკოვში, ალექსანდრიაში, ანტიოქიაში ყველგან აგზავნიან წერილებს, ყველგან, ყველა სახელმწიფოში, რომ აფხაზეთის ეკლესია უნდა იყოს ავტოკეფალური, ცხენამდე აგზავნიან, რომ ეს არის ალანის ეპარქია და ალანის ეპარქია ეკუთვნის კონსტანტინოპოლს, ანუ ძალზე დიდ საფრთხეს გვექნიან ამ მხრივ, იმიტომ რომ პოლიტიკურად ჯერჯერობით ვერ შევძლებთ ამ საკითხის გადაჭრა. და თუ ასე გაგრძელდა ძალზე ძნელი ეკლესიურადაც შენარჩუნება ამ მდგომარეობისა. ამიტომაც დიდი მუშაობა ჭირდება ჩვენ უწმინდეს პატრიარქ შიო მესამეს იურისდიქციის საკითხების მოსაგვარებლად. ახლა რა შეიძლება საქმე? მათ აქვს ძალზე სუსტი წერტილები. ისინი თქვათ როგორც ჩვენთან მოითხოვეს, აბა მოიტანეთ ისტორია, გვაჩვენეთ თქვენი ისტორია, თქვენი ეკლესიის ისტორია. აყალბებენ ისტორიას და აძლევენ ყალბ ისტორიებს აგზავნიან კონსტანტინოპოლში და ყველგან რომ აი აფხაზეთის ეს ჩვენ გქონდა საკათოლიკოსო, ქართული საკათოლიკოსო აფხაზეთში თითქოს ეს იყო აფსუების საკათოლიკოსო და ესენი კიდე ცხინვალში ამბობენ რომ აქ იყო თითქოს ცხინვალში იყო ალანის ეპარქია, ალანი კონსტანტინოპოლის საბჭოთა ალანის ეპარქია და ზოგადად ალანის ეპარქია კონსტანტინოპოლს ჰქონდა ალანის ეპარქია მე-11 საუკუნეში.
მაგრამ ეს იყო არა ცხინვალში და არა ვლადიკავკაზში, არამედ ეს იყო სადაც ახლა ყარაჩაია, ანუ ჩრდილო კავკასიის ზღვისპირეთში იყო, ალანის ეპარქია არავითარ კავშირი არ ჰქონდა და ვლადიკავკაზი და ესე დღევანდელი ვლადიკავკაზი და რა თქმა უნდა ცხინვალი ყოველთვის იყო საქართველოს იურისდიქციაში და ეს არის შუა საქართველო, სტრაბონის უწოდებს შიდა შუა შიდა იბერიას უწოდებს, სადაც ზღვის რეგიონი არის. ეს იყო ყოველთვის ჩვენი ამას მტკიცება ჭირდება საქმე ასე ათასობით იქ დარჩა ჩვენი ეკლესიები ქართული ფრესკებით, ქართული წარწერებით, იქიდან გამოტანილი ქართული ხელნაწერებით, სავსე ათასობით გვაქვს ჩვენ, ესე იგი ბიბლიები, წმინდა წერილები, სახარებები, დიდი ასეთი ძალზე სქელი მოხატული აფხაზეთიდან წამოსული, იმიტომ რომ როცა ადიღე ჩერქეზებმა აფსოება შეუტიეს მე-17 საუკუნეში, ესე იგი აფხაზეთს, ანუ ჩვენს ეკლესიას შეუტიეს, ანადგურებდა სწორედ ჯერ ბიჭვინთა განადგურეს. ბიჭვინთაში მაგალითად იყო დაგროვილი 1000-სლოვანი საგანძური, 1000-სლოვანი საგანძური. მოლა თქვენ ბრძანეთ, რომ ისიდორ დოლიძე რო გამოსცა შესანიშნავი საეკლესიო ესე იგი სამართლის ძეგლები. მესამე ტომში, როგორც გითხარით, ესე არის, თქოთ, რას წერავენ და მეორე ტომში ბიჭვინთელი, ანუ ქართველი კათოლიკოსები ბიჭვინთას ასწერავენ. ესა ოქროს ბარზი, ოქროს ფეშხუმი, უამრავი ოქროს ესე მარგალიტები, თვლებით შემკული და ეს ერთი და ორი კი არა, 1000 წლის მანძილზე. და რუის უნივერსიტეტმა ბრძანა, რომ ესე იგი ფეხითაც სათელადაც რო იყოს ოქრო ვერცხლი დაყრილი იატაკზე, ეკლესიის იატაკზე, ხელი არავინ გაიტანოს. ანუ ბიჭვინთაში ეს არავის გაუტანია, იყო იქა და ეს თორსა დაიშალა საქართველოს სახელმწიფო და დარჩა უპატრონოდ ეს ბიჭვინთა, ანუ სახელმწიფო აღარ იცავდა და ჩრდილო კავკასიელმა მომთაბარე ტომებმა ესე იგი გაიგეს, რომ ეს უპატრონოდაა მიტოვებული ეს უზარმაზარი პატრონი რაც შეიძლება კათოლიკოსი კი იყო იქა საღვთელება, მაგრამ ძალა არ ჰქონდა, სახედო ძალა არ ჰქონდათ. განადგურეს მოსპეს პირველ რიგში ის ანადგურებდა ჩვენს ეკლესიებს, ჩვენს მონასტრებს, ჩვენს დიდებულ ესე იგი მოქვეს, დრანდას, ბედიას, საქართველოს ტაძრები განადგურეს, მოსპეს, მერე დრანდელი ვთქვათ ეპისკოპოსის ფრესკარი ჯვრის მონასტერში, იერუსალიმის ჯვრის მონასტერში დრანდელი ეპისკოპოსის, რომელიც იქიდან გამოაძევეს, მერე წავიდა იერუსალიმში და მოახატინა ესე იგი ჯვრის მონასტერი დრანდელმა ეპისკოპოსმა მე მაქვს ამის შესახებ ჩაწერილი, მე მგონი გრიგოლი ერქვა ახლა აღარ მაქვს. ანუ ის გამინდა რომ ესე იგი ჩვენ ქონდა დიდი საეკლესიო ერთეულები და ამ ჩვენ ახლა კულტურას არა მარტო მიითვისეს ეს ტერიტორია, არამედ მოაწყეს ეგ გენოციდი სასტიკი ქართველების ხოცვაჟლეტა და რომელზეც რა თქმა უნდა საქართველოს ხმას არ იღებს საერთოდ. მე რომ უბრალოდ ხალხი უბრალოდ ამას დაავიწყდა უკვე ესა სასტიკი გენოციდი ქართველებისა და ესე იგი საჭირო არის ესე იგი ამის შესახებ ესე იგი მიითვისეს მათ რადგან ითვისებენ ამის შესახებ რაღაცა რომ მიითვისეს ტერიტორია, ახლა ითვისებენ კულტურას, ითვისებენ წარსულს, ითვისებენ საეკლესიო ცხოვრებას, ამბობენ რომ ეს აფხაზის საკათოლიკოსო ეს იყო აფსუების ეს არა დამცირებელი სიტყვა, ამ შემთხვევაში ჩემგან სიტყვა აფსუა, რატო? იმიტომ რომ თავის თავს უწოდებენ აფსუას, ახლა სიტყვა ქართველი რო უწოდეთ ჩვენ თავს ხო საწყენი არ იქნება. მინდა რომ განვასხვაოთ ერთმანეთისაგან. აფსუა არის სხვა, აფსუა იყო ჩრდილო კავკასიელი ან ადიღე ჩერქეზი, ეს იყო აბაზების ტომის ნაწილი, რუსი ცნობილი ისტორიკოსია ტატიშევი, ისიც კი წერს, რომ აი ჩვენ დღეებში ხდება, რომ თქვა ყუბანის ხეობიდან გადადიან და ესახლებიან სამეგრელოს ჩრდილოეთში, ანუ ბიჭვინებოდა სამეგრელოს ჩრდილოეთ ნაწილად, სამეგრელოს ჩრდილოეთ ნაწილში აბაზეველი და ისე ადიღე ჩერქეზები ესახლებიან. ანუ ეს იყო ცოცხალი პროცესი, რომელიც დაიწყო მე-17 საუკუნეში. მერე მაგალითად ლევან მეორე დადიანი შეიძლება თქვენ გახსოვთ, არის მისიონერების ნახაზები, რომლებიც ამბობენ, რომ აი აფხაზეთის დიდი კედელი ააშენა ლევან მეორე დადიანმა ეპისკოპოსებთან ერთად. ანუ ის მეორე გითხარი საგანძური, რომელიც იყო ჩამოთვალე მოქვე დრანდა, ბედია, სხვა საეპისკოპოსები, აქედან ისე რაღაც ნაწილი გამოიტანეს, ეკლესია მისანება და ამ ფულით ააშენეს უზარმაზარი კედელი, ანუ გალავანი, რომელიც იცავდა სამეგრელოს. სამეგრელოს იცავდა. ესე იგი, რომელსაც ახლა დღეს უწოდებენ აფხაზეთის დიდ კედელს. გადაჭიმულია 60 კილომეტრზე და ამბობენ 100 კილომეტრზე. ანუ წარმოიდგინეთ, როგორ საშინელი თავდასხმები იყო, რომ საჭირო გახდა დიდი კედლის აგება, დიდი კედელი ააგეს. ეს მათ კარაუგიათ აფსუებს.
ააგეს ლეონორე დადიანმა ააგო და ეს უწერია თვითონ მისიონერებს და ვახუშტისაც ეს უწერია რომ ააგო ლეონორე დადიანმა ეპისკოპოსების თანხებით ეპისკოპოსები ეხმარებოდნენ. ანუ იმის თქმა მინდა რომ მათ გადმოლახეს ერთ კედელი დაიპყრეს მივიდნენ ვიდრე ენგურამდე ჩემო ბატონო განადგურეს ეკლესიო და ახლა თავს აცხადებენ რომ ჩვენა ვართ ესე იგი ჩვენა ვართ ეს ჩვენი იყო ეს კულტურა ჩვენი იყო არავითარი ქართველები აქ არ ცხოვრობდნენ ანუ კონსტანტინოპოლს წერენ ყველას წერენ რომ ეს იურისდიქცია არასწორი არის ქართველებს არავითარი უფლება არ აქვთ აფხაზეთში ეკლესიურად არამედ ეს ყოველთვის იყო ესე იგი თითქოს ნაწილი ალანიის მაგათი აფსოებისა და ალანია კიდე ცალკე ალანია ერთხინვალში ესე იჩვენებენ ალანია ვართ ალანებიო კიდე სხვა არის ანუ ეს ორი რეგიონია რომელიც არის სეპარატისტულად განწყობილი ეკლესიური სეპარატისტულად განწყობილი და ალბათ ეს საკითხიც ალბათ მოუწევს რომ ამ საკითხს იფიქროს და მოაგვაროს და კიდე სხვა უამრავი რა თქმა უნდა ახლა ყველაფერს ვერ ეთქვი დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. რამე ხო არ არის ისეთი, რომელზედაც მეკითხვის დასმა გამომჩა და თქვენ ფიქრობთ, რომ საინტერესო იქნება პატრიარქის ამ ციკლში თქვენგან მოყოლილი? კი, ანუ ბევრია, რა თქმა უნდა, ბევრია, მაგრამ მე მგონი დღეს არ გადავღალოთ შედესვენა. მაშინ მე ვისარგებლებ თქვენი სტუმართმოყვარეობით და მინდა გთხოვოთ, რომ ამ ეკლესიის შესახებ მიამბოთ და თუ შესაძლებელია დამათვალიერებიოთ, როგორც ჩემ პირდით აქაური სიტყვილეები. აი, ეხლა გვაქვს ჩვენი ერთი ხატი, აი შესანიშნავი ხატი არის. ამის ისტორია იწყება აი აქედან. ესე იგი წვედა მეფე კონსტანტინემ მოსეკულტასო იმპერატორ კონსტანტინემ სამშობლო უფლისა გამოუგზავნა მეფე მირიანს. მაგრამ ეს სამშობლები მანგლისში დარჩნენ. ხოლო ელენე დედოფალმა წმინდა ნინოს ფეხთა ფიცარი, ესა ფეხთა ფიცარი ჯვარზე რო არის ფეხთა ფიცარი. რომელზეც ფეხები ჰქონდა დაწყობილი იესო ქრისტეს ჯვარზე რო გააკრეს. ანუ ეს იყო უდიდესი სიწმინდეები. როგორც უდიდესი სიწმინდე ინახებოდა აი მიტრაში. აი მიტრაში ესა წმინდა თევდორე, ჩვენ გვახსოვს ყველა საქართველოს თევდორე კოლთელი და იოანე მანგლელი სინონში აქვს დაკრძალული პატრიარქის მოპირდაპირე მხარეს. აი ხელში უჭიროთ ეს მიტრა. და ეს მიტრა ესე იგი როგორც გითხარით არსენმა მე გაიტანა რუსეთში. ესე იგი ეს როგორც გითხარით არის დიდგორის ომი, ეს არის მრაბდის ომი, ასე რომ ეს მანგლისი იყო ასე თქვათ ერთ-ერთი ქრისტიანული დიდი ცენტრი, აქ ინახებოდა ეს დიდი სიწმინდეები და ესე იგი მეფე მირიანმა როცა შეიტყო რომ მანგლისში დაასვენეს ესე იგი ეს სამშობლო უფლისა და ფეხთა ფიცარი ძალზე ეწყინა და თქვა რომ ეს უნდა ჩამოსვენებინათ ჩვენთან ცხეთაში მაგრამ წმინდანმა მოახსენა რომ აქ ინახება უფრო უდიდესი სიწმინდე ეს არის კვართი უფლისა და მართლაც აჩვენა სად იყო კვართი დასვენებული სადაც სიდონია იყო დაკრძალული იქ იყო ამოსული დიდი კვიპაროსი სამასლოვანი კვიპაროსი ის მოჭრეს და აგეს სვეტიცხოველი ასე რომ ეს სვეტიცხოვლის ასაკის არის აი ეს ამ დროს დაიწყო ამ ტაძრის შენება ეს იყო ტეტრაკონქი ეს არის ხატი ძალზე ცნობილი იოანე მანგლელმა აი ამ წმინდანმა რუსეთში მოღვაწეობდა გაანათლა ყიზლარი დაღესტანში მოღვაწეობდა პეტრე პირველს ჰქონდა მასთან ურთიერთობა და ასე შემდგომ ასე ვთქვათ იმის ხატი იყო და ეს იყო დასვენებული თბილისში სადაც იოანე მანგლელი არის სიონში აი იყო დასვენებული და მე ესე იგი პატრიარქო ილია მეორემ გადაწყვეტა რომ ჩამოსვენებინა მანგლისში და ასე ვთქვათ ახლა არის ჩვენ მანგლისში ეს ძველი ხატებია ხო როგორც ვიხდი ეს საერთოდ პირველი საუკუნეო აწერია ამას აწერია შიგნიდან ჩვენ მზეზე გავიტანეთ ერთხელ და ნახეთ რომ მზეში ჩანს რომ ასე აწერია პირველი საუკუნეის დროს ხუშობილი აწერია კაში პირველი საუკუნე ასე აწერია ეს ანგლოზები შენია დიახ ო დაგლოსი და ანგლოზი გოცა დაგლოსი გლოსი ო დიო დაგლოსი როგორ ხალხეთი მოგესალმებით ხო აქა ძველი წარწერები აი ძველი ზალზე ასომთავრული წარწერები აი ხატის ქვეშ არის გიორგი აღმოსავლეთის ან ლაშა გიორგი პირველის დროინდელი აი სტოვა ან ლაშა ან გიორგი პირველმა აი ახლა აი ბაღვაშევის დროინდელი რომელი აი როგორ დამშებული აი ხუთი ჯვარი დროშა სვამბობენ აი შეხედე ხუთი ჯვარი აი დროშაზე რა უნდა ხუთ ჯვარს რო ეძახიან
აი 5 ჯვარი. ამ სახით ეს მე-11 საუკუნიდან არსებობს ეს ხო, ეკლესია. ასეთი. აქედან შესასვლელი, აქედან ხო არ იყო აქედან თავდაპირველად? კი, აქედან იყო შესასვლელი აბსოლუტურად სწორი ზანდებით. აქედან შედიოდა ხალხი და აქედან შედიოდა ეპისკოპოსი. აქეთ არის ჩვენი აფხაზეთის გმირები, როგორც პანთეონი, ისე აქედან მაგისტრიდან წავიდა და 1-6 ადამიანი აქ ერთად არის დაკრძალული. და ჩვენ ყოველთვის ვიხსენებთ ყოველ წირვაზე მეცოლებული ყველა სახელების ვიხედით ვიხსენებთ. ახლა აქ არის ნახე რუსული წარწერები. ეკნათ წინდანას ეს ის თქონდა იცი და აი სამრეკლოსაც აქვს რუსული წარწერები. ესე იგი გეგონება შთაბეჭდილ სამრეკლო რუსებმა ააშენეს. მაგრამ სეუდეს ხო გაჩერეთ რა ხატი. ეს როგორ დაახვდათ, აქ იყო პირიქით აშენებული კოშკი მოანგრიეს და ეს დატოვეს და აქ იყო კიდე შენობა დრამაჩუბებით. არა თქო და კარგია რომ გააკეთეს, რაღაცა გააკეთეს, ეცადე ყოველ შემთხვევაში. მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ეს ძველი ნაგებობაა. რუსებმა რა გააკეთეს აქ? რო შემოვიდა რამე აღადგინეს? ესე იგი ამბობენ თვითონ ასე წერა, ჩვენ ნახეთ ტყეშიო დაკარგული იყო უპარლამენტო მეგობრებული ეკლესიაო და აი გავაცოცხლეთო. თვითონ ასე წერენ და რესტავრაცია ჩაუტარეთ და ხალხში ესეთი შთაბეჭდილება დატოვეს და თვითონ მათ ააშენეს. და აქ ბევრი ამბობდა რა რუსების აშენებული ეს ეკლესია არის. რუსების აშენებული და მეც იმიტომ ლაპარაკობ. მოგკიცებ რომ არა ქართველების აშენებულია. აქ ხო მაგათ ჯარი ყავდათ სადღაც და სავარაუდოდ როგორც ჩანს აქ სულ ჯარი იყო, საბჭოთა კავშირის დროსაც ჯარები იყო. აქ იყო ლოცვა ჭირდებოდა გარნიზონები, დიდი ყაზარმები უზარმაზარი შენობები იდგა უზარმაზარი და რო წავიდა ჯარი ხალხმა დაანგრა აგორ გაზიდეს. დიდი უზარმაზარი შენობები იდგა. თურქეთის ის იყო რა ფაქტიურად. ხო აი აქედან წყალდა თურქეთი. ყველა დიდი ომი აქ ჩვენს ეპარქიაშია გადახდილიო მეუფემ ბრძანა და იდეაში მართლა აქედან შემოდიოდა მტერი თქვენი თქვის არ იყოს. ოსმალეთი აქედან იწყებოდა ოსმალეთი. აქ თქვენი პატრიარქიც ამბობდა, რომ აქ არის დაკრძალული თევდორეს წმინდა ნაწილები. ამიტომ ვინც მოდის აქ მრევლი, ჯერ ამჯერად შემთხვევია თევდორეს ნაწილებია და მერე შედიან ეკლესიაში. ეს ჯვარი როდიდელია დაახლოებით ესე ძველი ჯვარი. მაშინ გამოდის მე-17-ესი არა მეუფე. ხო, ჯვარი და ეს ახალია. მე-17 საუკუნეზე რო იტყვა ახალია. ეგრე. უღრესი მადლობა მეუფე. ძალიან ბედნიერი ვარ რომ ეს დღე შედგა. დიდი მადლობა.